დილა მშვიდობისა 16 სექტემბრის საქმიან დილას ვიწყებ ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. Დღეიდან სასწავლო წელი იწყება. ახალ სასწავლო წელს 54600 პირველ კლასელი ყავს, მოსწავლეთა საერთო რაოდენობა კი 591,800-ია. დღეიდან ჭავჭავაძის გამზირის ნაწილზე გადაადგილება აღდგება სკოლებისა და უნივერსიტეტებისაკენ წამსულთათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი უნდა იყოს დღის დაგეგმვისას ამის გათვალისწინება. პარაზის ხევიდან პიქსელამდე მონაკვეთზე გადაადგილება ტრანსპორტით უკვე დასაშვები იქნება. იმ შენობა ნაგებობების რეკონსტრუქციის აღდგენის ან დემონტაჟის განუხორციელებლობა, რომელიც იერსახის დამახინჯებას იწვევს, ფინანსურად დასჯადი ხდება. პარლამენტი განახლებადი წყაროებიდან ენერგიების წარმოების და გამოყენების წახალისების შესახებ კანონპროექტის განხილვას იწყებს. თამბაქოზე დამოკიდებულების სამკურნალო საქონლის მიწოდება და იმპორტი დღეგისაგან და იმპორტის გადასახადისაგან გათავისუფლდება თემაზე ჯანდაცვის კომიტეტი მუშაობს. 2020 წლის 1 ივლისიდან ფიზიკური პირების დაზღვეული დეპოზიტების ანაზღაურებადი თანხების ოდენობა კი 15000 ლარამდე უნდა გაიზარდოს. ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება დეპოზიტების დაზღვევის სააგენტომ მიიღო, რომელსაც მხარი სააგენტოს სამეთვალყურაო საბჭომ გასულ კვირას 12 სექტემბერს გამართულ სხდომაზე დაუჭირა. შინაგან საქმეთა სამინისტროს დათვლით აგვისტოში 2%-ით მეტი ტურისტია შემოსული ქვეყანაში. ამავე დროს აგვისტოში საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე ჯამში 1,254,000 ნახევარზე მეტი უცხოეთის მოქალაქე შემოვიდა, რაც 5,8%-ით მეტია გასული წლის ანალოგიური თვის მაჩვენებელს თუ შევადარებთ. აგვისტოში საქართველოს საზღვრის კვეთა რუსეთიდან 6%-ით შემცირებას აჩვენებს, ევროკავშირის ქვეყნებიდან კი ზრდა 23%-იანი იყო. საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა ამავე დროს 17%-ით გაიზარდა. საქართველოს შვეიცარიასა და დანიაში პირდაპირ ფრენები დაიწყო, მეტი ტურისტი საქართველოს და მეტი შესაძლებლობა ჩვენებურ მოგზაურებსაც. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით. დილა მშვიდობის ანა. BMG ქოქავს ტრადიციულად ტევპირველზე, საქმიან დილას ყველას ბარაქიან, მშვიდობიან კვირეულს გისურვებ. ძალიან საინტერესო კვირა მოდის, ბევრი მიმართულებით და როგორც არაერთხელ გვისაუბრია, მთელი შემდეგი წელიწადი იქნება განსაკუთრებულად საინტერესო, ჩვენ ტრადიციულად ვეცდებით აქტიურიც, კი ბატონო, აქტიურიც, სწორია. ჩემს ჩვენ არ დავაგდებთ. რა თქმა უნდა, და ჩვენც ვეცდებით მაქსიმალურად, რომ ბიზნესზე, ეკონომიკაზე, საქმიანობისთვის განსაკუთრებულად საინტერესო ამბებზე წარმოგიდგინოთ ისეთი ამბები, რომელიც თვლით, რომ დილიდან საღამომდე არის საინტერესო თქვენთვის. ცხადია, ამისი ყველაზე მსხვილი კონცენტრაცია BMG-დან გამომდინარე ხდება ტევპირველზე, თუმცა 1 ოქტომბრიდან ასევე შემოგთავაზებთ რამდენიმე ჩვენს ძველ და განახლებულ ფორმატებს, რომელთაც დატყვევით როგორც ჩვენი ციფრული, ასევე სხვა მიმართულებებით. რას ფიქრობ, რა თემა ავირჩიოთ, რომელთაც მოდი ჩვენი ვეუბნებით დავიწყოთ თემით, რომელიც საინტერესო აღმოჩნდა ბევრისთვის, როგორც ირკვევა და ამაზე მკითხველების რაოდენობაც მეტყველებს. ხო. ანუ ერთ-ერთი ყველაზე კითხვადი სუპერ საინტერესო სტატია გასულ კვირაში იყო თარგმანი, რომელიც გამოიცა რამდენიმე პუბლიკაცია მიეწვლა ამ თემას. მოკლედ შვეიცარიული გამოცემა, ეს არის Finance, უმსხვილესი შვეიცარიული ბანკის Credit Suisse-ის ყოფილმა კლიენტებმა, აი არც მეტი არც ნაკლები პრინციპით name and shame, ეს ინტერნეტ კამპანია წამოიწყეს პირდაპირ და კერძოდ აი ამ ინტერნეტში საუბარია სწორედ CS victims, ანუ Credit Suisse-ის მსხვერპლნი. ეს სახელი გვერდიც კი გაიხსნა. და ასევე მათი პროტესტისა და შეშფოთების შესახებ განცხადებები გამოქვეყნდა არც მეტი არც ნაკლები Financial Times-ში. ეს ამბავი არც ერთ შემთხვევაში არ გახდებოდა ჩვენი ინტერესის საგანი, ის რომ არ ეხებოდეს საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრს და მმართველი პარტიის ქართული ოცნებას თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს, საქართველოს ექს-პრემიერი შვეიცარიული ბანკისგან ერთ-ერთი დაზარალებულთაგანია. და სწორედ აი ამ სათაურით ის ითხოვს 53 მილიონი ფრანკის დაბრუნებას, აი ამ headline-ით აქვეყნებს სტატიას ეს შვეიცარიული გამოცემა.
საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი კრედიტ სუიზის ხელმძღვანელობაზე ზეწოლა, დაწოლას ყველაფერს ახდენს, გავლენის მოხდენას ცდილობს, ალბათ მრავალი პერიფრაზი შეიძლება გაუკეთო ამის შესახებ ინფორმაციას, რასაც გავლენიანი შვეიცარიული გამოცემები ავრცელებენ. კიდევ ერთი გამოცემა, როგორც არის შვეიცარიული ბლიკი, ქართველი მილიარდერის მხრიდან ბანკის ადვოკატებისათვის გაგზავნილ წერილზე დაყრდნობითი უწყება სწორედ აი ამ ფრაზებს და ბიძინა ივანიშვილის უფლებების დამცველები და ადვოკატები 53 მილიონი ფრანკის ანაზღაურებას საკმაოდ მკაცრ ტონალობაში და შინაარსით ითხოვენ. საუბარია ხა კაცრად და გერმანული ენის წიაღსვლები დეტალებში არ ვიცი, არა ვარ ემაპატიეთ გერმანოლოგი, მაგრამ აი ფულს რომ სჭირდება მოთხოვნა და საკმაოდ კაცრი აქ გასაკვირი არაფერია. არის პრობლემა, ბანკი არის სერიოზულ პრობლემაში შესული კრედიტ სუიზის სახით, რომელსაც თაღლითობასთან დაკავშირებით სხვადასხვა პრეტენზიებს არა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის, სხვადასხვა ბიზნესმენები უყენებენ და მან უნდა აუნაზღაუროს დაინკლისი კლიენტებს, ანუ ბიზნესმენებს და მათ შორის ჩვენებურს ერთი და საკმაოდ პრაქტიკულად ერთადერთი ქართველი მილიარდერი ბიძინა ივანიშვილის სახით. ადვოკატებისგან საქმიანებს მოგეხსენებათ ახლა რომ სრულიად სხვადასხვა სტილი არსებობს დამოკიდებულებისა და მოთხოვნისა და შესაბამისად აი ამგვარი ტერმინოლოგიური და ტონალური რეფრენები არ უნდა გაგვიკვირდეს და არც რაიმე განსაკუთრებული მნიშვნელობა მივცეთ გარდა ერთისა რომ მოდი ვისწავლოთ სათაურის გარდა შინაარსის, ანუ მთელი ინფორმაციის წაკითხვაც, რადგან ეს მნიშვნელოვანია მთელი სურათის დასანახად, სადაც ცხადია სათაური, ანუ headline-ი გადამწყვეტ განწყობებს თქმის, მოდი ესე ვიტყვით. ისე შეგახსენებთ ერთს, რომ კრედიტ სუისის პირადი ბანკირის, ეს ეგრეთ წოდებული პირადი ბანკირის ეს პიროვნება არის სახელად პატრიკ ლესკადრონი. ეს ერთ-ერთი უმსხვილესი კლიენტთაგანი სწორედ ბიძინა ივანიშვილი გახლდათ და სასამართლო მტკიცებულებების მიხედვით ლესკადრონი ბიძინა ივანიშვილის ხელმოწერას სისტემატიურად აყალბებდა, ეს ამას ადასტურებს სასამართლო გადაწყვეტილება და ახორციელებდა სხვადასხვა უკანონო ფინანსურ ტრანზაქციებს. ლესკადრონმა მათ შორის დატუს აღებისას აღიარა, რომ გაყალბებული ხელმოწერით 2008 წლიდან იქ სწორედ ის ახორციელებდა ამ ფინანსურ ოპერაციებს. ექს-პრემიერის ბიძინა ივანიშვილის ყოფილ ბანკირს ჟენევის სასამართლომ 2018 წლის დასაწყისში 5 წლიანი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. კრედიტ სუიზის ყოფილ ბანკირს ბრალად თაღლითობა და კლიენტების ხელმოწერის გაყალბება ედება. ბანკირმა ბიძინა ივანიშვილი როგორც იქ წერდნენ 152 მილიონი დაზარალა, აქედან 30 მილიონი მას პირად მოგებად დარჩა. ესეთი ამონარიდიც იყო. თავად ბიძინა ივანიშვილის ერთადერთი კომენტარი არსებობს ამ თემაზე, იმან ეს სწორედ 2016 წლის 14 ივნისს გააკეთა და მაშინ ივანიშვილი ბრძანებდა, რომ თუ ყველაფერზე ისაუბრებდა, მას კრედიტ სუიზისთვის საკმაოდ სერიოზული ზიანის მიყენება შეეძლო. ციტირებ ამ შემთხვევაში მას, მე არ ვთვლი, რომ ფული დავკარგე, ის დაკარგა კრედიტ სუიზმა, რამე თუ კითხვები იქ ჩემს მიმართ არ არსებობს. ეს ყველაფერი გამჭვირვალეა, რომ ანგარიშიდან ფული მოპარულია და ეს ყველაფერი ელემენტარულად ბანკმა უნდა გადაფაროს თავისი გადახდებით, ეს თქვა ივანიშვილმა 2016 წელს. ახლა კი შვეიცარიული გამოცემები წერენ, რომ წერილი, რომელიც აგვისტოში თარიღდება, ივანიშვილის ადვოკატებმა ვალდერ ვისის საადვოკატო ბიუროს გაუგზავნეს, რომელიც შვეიცარიული ბანკის უფლებებს იცავს და მიმოწერაში სწორედ აი ამ 53 მილიონზეა საუბარი 2019 წლებში. და თავისუფლად შვეიცარიული საფინანსო ინსტიტუტი აცხადებს, რომ ის ამ საქმეში თავად ერთ-ერთი დაზარალებულთაგანია. ჟენევის სასამართლომ დაადასტურა, რომ VIP კლიენტების ყოფილმა მრჩეველმა შინაგანა წესი და შვეიცარიის კანონი დაარღვია და გასაყალბებლად სისხლის სამართლის ქმედებები ჩაიდინა და ამ თაღლითურ საქმიანობას სხვა თანამშრომლებისგან მალულად ახორციელებდაო. კრედიტ სუისს აქვს ნულოვანი ტოლერანტული მიდგომა თანამშრომელთა არასწორი ქმედებების გამო. ეს განუცხადა შვეიცარულ ბლიკს კრედიტ სუიზის პრეს სპიკერმა, ესეთი ქალბატონი ანა ზექსტონი არსებობს. საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის მიერ 53 მილიონის მოთხოვნაზე კი აღნიშნა, რომ არ გააჩნიაო ამ მოთხოვნას არანაირი საფუძველიო. ნახოთ. მე ბევრი მომისმენია ესეთი განცხადება და ისიც არ დაგავიწყდეთ, რომ ჩვენ მათ შორის BMG-ს გარდა ამერიკული და მსოფლიოს ერთ-ერთი მთავარი ბიზნეს გამოცემის წარმომადგენლები ვართ საქართველოში, რომელიც ცხადე ბოლომდე მივყვებით ამ ამბავს და არავის ზედმეტს ასე ვთქვათ, ამ თემასთან დაკავშირებით
არც დავაჩაგვრინებ და არც არასწორ ინტერპრეტირების საშუალებასაც მივცემთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის საინტერესოა ყველა თემა, რაც ამ თემაზე უკავშირდება მოქმედ პირებს. გიორგი გახარიამ კი წინა კვირაში წარუდგინა საზოგადოებას ძველი და ახალი ვიცე-პრემიერებით. ორთავე ქალბატონია, ერთ-ერთი ვიცე-პრემიერის პოსტი კვლავ მაიაც კიტიშვილმა შეინარჩუნა, ხოლო მეორე ვიცე-პრემიერი თეა წულუკიანი გახდა. სხვათა შორის მინდა დავეხმარო ბიზნეს პრეს ნიუსი, მადლობა მათ შრომისთვის და იმ მასალისთვის და მოდი გავეცნოთ. იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს გადასახადის გადამხდელებმა იცოდნენ რა პროფესიის არიან და სად მიიღეს უმაღლესი ამ შემთხვევაში განათლება ქართულმა მინისტრებმა, რომლებიც გიორგი გახარიას კაბინეტის წევრები გახდნენ. თავად ჩვენი მთავრობის მეთაური პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია 92-94 წლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტი დაამთავრა. შემდგომ უკვე 94-2000 წლებში რუსეთში ლომონოსოვის სახელობის მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში პოლიტოლოგიის ფაკულტეტზე სწავლობდა და პოლიტიკურ მეცნიერებათა მაგისტრის ხარისხი მიიღო. 2002 წლებში კი ამავე უნივერსიტეტში ბიზნესის მართვის მაგისტრის გახდა. ვიცე-პრემიერი, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაიაც კიტიშვილი პროფესიით ეკონომისტია. მან ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობების ფაკულტეტი დაასრულა. ამასთან სწავლობდა პრაღის ეკონომიკის უმაღლეს სკოლაში და საერთაშორისო ვაჭრობის ფაკულტეტზე. რის შემდეგაც სწავლა თბილისში უკვე კავკასიის ბიზნესის სკოლაში განაგრძო. ეს რაც ეხება ქალბატონ ვიცე-პრემიერს პირველს, ეხლა მეორე ნომინირებული და აც უკვე კიდევ ერთი ვიცე-პრემიერი გახლავთ იუსტიციის მინისტრი ქალბატონი თეა წულუკიანი, რომელიც 92-97 წლებში გასული საუკუნისა სწავლობდა საერთაშორისო სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე, ასევე თსუ-ში. და პარალელურად საგარეო საქმეთა სამინისტროსთან არსებულ დიპლომატიის აკადემიაშიც იღებდა ცოდნას. 2000 წელს თეა წულუკიანმა სახელმწიფო მართვის სკოლა დაამთავრა და დაიცვა მაგისტრის ხარისხი საჯარო ადმინისტრაციაში. ეს 2005 წელს მან მიიღო უკვე უფროსი იურისტის საკლასო ჩინი. შინაგან საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურის შესახებ მთავრობის ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით მან 2003 წელს ფიზიკური აღზრდისა და სპორტის აკადემია დაამთავრა. ვახტანგ გომელაურს აქვს მინიჭებული სახელმწიფო უსაფრთხოების გენერალ-ლეიტენანტის წოდება. აი ამას ვკითხულობთ, ის რაც გამოქვეყნდა მთავრობის ვებგვერდზე. საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი, იგი საერთაშორისო სამართლის სპეციალობით სწავლობდა თსუ-ში და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული სწორედ 92 წელს, 1992 წელს. ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი, მემობატიეთ ბატონო, ან ბატონო ივანე, 1996 წელს დაამთავრა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. თსუ ფაქტიურად გახარიას კაბინეტის სამჭედლოა და აქ იყო კვალიფიკაცია წარმოების ეკონომიკა და მართვა და 97 წელს უკვე საერთაშორისო საბუღალტრო სტანდარტების სპეციალური ინტენსიური კურსიც გაიარა. 2009 წელს წარმატებით დაასრულა სასწავლო პროგრამა ფინანსების სხვადასხვა სფეროში. სოციალურ გავლილი აქვს ტელეკომუნიკაციებთან დაკავშირებული არაერთი ტრეინინგი და ეს ასახული იყო მის კარიერაში და წინა საქმიანობაში, როცა იგი კომპანია ჯეოსელის კომერციული დირექტორი გახდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა 90 წელს ასრულებს ასევე თსუ-ს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტს და ეკონომისტის სპეციალობა აქვს მიღებული და 2014 წელს კი გაერთიანებული სამეფოს ასეთი კუმბრიის საგრაფო უნივერსიტეტი და სოციალურ იქ მიენიჭა სწორედ მას ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრის ხარისხი. ნათია თურნავამ 2005-6 წლებში კიდევ გაიარა სწავლების სხვადასხვა კურსი ამერიკის შეერთებულ შტატებში, საუბარია
ჯონ კენედის სახელობის სამთავრობო სკოლის ეგიდით ჰარვარდის უნივერსიტეტში. ეს არის ნათია თურნავას ბიოგრაფიის საგანმანათლებლო ნაწილის მონაგარი. რაც შეეხება მიხეილ ბატიაშვილს, რომელიც თავის ქვეშ განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის მიმართულებებს აერთიანებს, მიშა 1996 წელს ასევე თსუ-ს ასე ვთქვათ კურსდამთავრებულია. ოღონდ ფსიქოლოგიის ფაკულტეტის კურსდამთავრებული გახლავთ. ჩვენი დღევანდელი განათლების, კულტურის, სპორტის და სპორტის მინისტრი რაღაც ერთი გამორჩა და მაპატიეთ. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი კი ლევან დავითაშვილი ასევე თსუ-ს ეკონომიკის ფაკულტეტის სტუდენტია, იყო, ეხლა რა სტუდენტია, ეხლა მინისტრია. 95-99 წლების ჩათვლით, 99-2001 წლებში კი თსუ-შივე საერთაშორისო ბიზნესის მართვის მაგისტრის ხარისხი მიიღო. 2002-3 წლებში უკვე მილანის ბიზნესის მართვის ხარისხი აქვს შესაბამისად მიღებული. შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში ქეთევან ციხელაშვილმა 95-99 წლებში მანაც არ უღალატა კაბინეტის დღევანდელ წევრებს და ისე დაემთხვა და ვარსკვლავები ისეა გადანაწილებული, რომ ისიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულია საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალობით. ქეთი 99-2000 წლებში ევროპის ცენტრალურ უნივერსიტეტში, ის უნგრეთში მდებარეობს, მოიპოვა საერთაშორისო ურთიერთობების და ევროპული კვლევების მაგისტრის ხარისხი. აი 2006 წლიდან კი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოსოფიისა და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის დოქტორანტიც გახლავთ. საკმაოდ საინტერესო ადამიანი იმ კუთხით, რომ ძალიან ბევრი კითხვა არის მასთან დაკავშირებითაც, თუმცა გიორგი გახარიას კაბინეტის კიდევ ერთი ბანოვანი, შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე 93-98 წლებში სამედიცინო ინსტიტუტს ექიმის კვალიფიკაციით ასრულებს და 2005 წელს კი მან მოიპოვა ზოგადი პროფილის სტომატოლოგის სახელმწიფო სერტიფიკატი. სხვა შორის 2007-8 წლებში, რაც შეგვიძლია ჯანდაცვის მინისტრის ბიოგრაფიაში ამოვიკითხოთ, მას გავლილი აქვს ყბასახის იმპლანტაციის სრული კურსი გერმანიაში. და 2015-16 წლებში კი საუბარია მიუნსტერის ჯანდაცვის აკადემიის ჰოსპიტალურ სექტორში მართვის შესაბამისი კურსის კომპეტენციის მოპოვება. ეს რამ მოვიკითხეთ ბიზნეს პრესნიუსზე. 2016-19 წლებში ვიდრე ქაბატონ ეკატერინეს გაამწესებდნენ მინისტრად, მან მენეჯმენტის და ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრის წოდების მიღება მოასწრო ფლათ ავსტრიაში, ჯანდაცვის მენეჯმენტის ჰოსპიტალური სექტორის ეკონომიკისა და მართვის მიმართულებით. თავდაცვის მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ასევე თსუ-ს კურსდამთავრებულია 99-2004 წლებში. მინდა გითხრათ და საუბარია საერთაშორისო სამართლის და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე. სპეციალობა არის საერთაშორისო ურთიერთობები, ხოლო შემდეგ უკვე 2002-4 წლებში, თქვენთვის ეს ფაქტი შედარებით ცნობილია, ირაკლი ღარიბაშვილი სწავლობდა სორბონის უნივერსიტეტში, მან იქ პოლიტიკური მეცნიერებების ფაკულტეტი დაასრულა, ოღონდ იქაც საუბარია საერთაშორისო ურთიერთობებს. აი ეს არის ჯამში მინისტრთა კაბინეტი, რომელიც თქვენ უნდა იცოდეთ რეალურად მნიშვნელოვანი გზავნილებით თუ რა განათლებით მოდიან ადამიანები, რომლებიც შემდეგი 1 წლის განმავლობაში გაუძღვებიან საქართველოს მთავრობას და გაიყვანენ მას შესაბამის საპარლამენტო არჩევნებზე 2020 წლისთვის. ამასობაში პრემიერ-მინისტრი გუბერნატორებსაც შეხვდა, სწორედ შესაბამისი დავალებების მისცა. ნაკლებად სავარაუდოა ეს სრულიად არაფრის მომცემი ინსტიტუტი გუბერნატორების ინსტიტუტს გულისხმობ 2020 წლის არჩევნებამდე გაუქმდეს, რათა ადგილობრივი მმართველობა და ეგრეთ წოდებული თვითმმართველობა რეალურ მართვას და გრემავთ იგივე ფინანსების განკარგვის მიმართულებით დაემსგავსოს რეგიონების დონეზე, თუმცა ვართ იქ სადაც ვართ. მე მაინც მინდა მოვუსმინოთ პრემიერ-მინისტრის დავალებებს გუბერნატორებისადმი. თავრობის განსახიერება კიდე გველოდოს ჩვენს დიდი ხანი. ამიტომ თქვენ შემთხვევაში განსაკუთრებით პასუხისმგებლობა იქნება სრულად პერსონალიზირებული. იგივე მიდგომა გვაქვს ჩვენს მიმართაც. ამიტომ პირველი უახლოეს დღეებში სტატუსი მიმდინარე სისტემური პრობლემების, რაც რეგიონებში გაქვთ,
და ასევე კონკრეტული საქმეების. ხო, გახარია კიდე განათლების სამინისტროშიც იყო ამაზე სხვა თემებთან ერთად, გარდა იმისა, რომ პირველ კლასელებს გულით და სულით ვილოცავ ძალიან საინტერესო მოგზაურობის დაწყებას საჯარო სკოლების უმრავლესობაში, თუ არ ვშტები 20 სკოლის გარდა და ასევე კომერციული სკოლების ნაწილმა ერთი კვირით ადრე დაიწყო, მაგრამ ეხა უკვე სწავლის პროცესი მთლიანად დამოქოქილია. ყველას მწუხარებას ვიზიარებ დღევანდელ გადაადგილებასთან დაკავშირებით დედაქალაქში, რაც მოხდება, მაგრამ იმედია ეს ყველაფერი სწრაფად ადაპტირდება, რადგან იმ კომუნიკაციებსაც შველა უნდა და ინფრასტრუქტურას, რომელზეც შრომა მიმდინარეობს. თუმცა მაგ პროექტებზეც შემდეგი კვირის განმავლობაში ძალიან ბევრს ვისაუბრებთ. ამასობაში რთველზეც მინდა ცოტას გითხრათ, ტრადიციულ სპარინგში მიმდინარეობს რთველის პროცესი გლეხობას, ბიზნეს, ფერმერებს და სახელმწიფო შორის. ცხადია ეს თველის ვერ იქნება გამონაკლისი, სპარინგი საქმიანია, პერიოდულად ხმაურიანი, მაგრამ დაალაგდება ეს ყველაფერი იმგვარად, რომ შედეგი უნდა დაიდოს, ყველა კმაყოფილი ამ პროცესით ცხადია ვერ იქნება, მაგრამ იმედია წლევანდელი რთველით ისევე მოვიწონებთ თავს, როგორც მაგალითად ბოლეროს ამბებით მოვიწონეთ გასულ კვირაში, რომელმაც სასწაულის შედეგები დადო ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე, საბრენდე სპირტების და სხვა ღვინის პროდუქტების გატანასთან დაკავშირებით და ასევე მინდა გითხრათ, რომ გვაქვს ძალიან კარგი პროგნოზი თხილის წლევანდელ მოსავალზე, საუბარია 40-45,000 ტონა თხილზე. სწორედ აი ამ მოცულობის მოსავალს ელის წელს საქართველოს, მისი ფერმერები, კომპანიები, გლეხობა, ქვეყანა ბიუჯეტი მთლიანად შემოსავალ ჯამში ეს არის დაახლოებით 100 მილიონი დოლარი, რომელიც ამ თხილის, ანუ წლევანდელი მოსავლის რეალიზაციიდან უნდა შემოვიდეს საქართველოში. მოკლედ, მე ყველას წარმატებები მინდა გისურვოთ, ვინც ამ ბიზნესით ხართ დაკავებული, ბარაკა და წარმატებები ხალხო. აი, რაც შეეხება რთველს, თველს მინდა კიდე დაუბრუნდეთ, იქ გარდა იმისა, რომ ეხა ანა ლაპიაშვილი სულ რამდენიმე წუთში ციახლეებსაც გვეტყვის თავად თველის მიმდინარეობაზე. იშვიათად, მაგრამ ჩდება სასიამოვნო ტექნოლოგიური სიახლეების თელავის ღვინის მარნის ვენახებშია ეს ამბავი გადაღებული. სადაც ხედავთ ყურძნის მკრეფავ კომბაინს, რომელიც ფრანგული წარმოების ნიუ ჰოლანდია. დაწუნებული ვარ, გამოჩნდებიან სკეპტიკოსები, რომლებიც იტყვიან, რომ სტოი, გააჩერებენ ეხა ამას და გადაუდგებიან, როგორც სერგო ზაქარიაძე გადაუდგა რუსულ T-25 თუ რომელიღაც წარმოების ტანკს ჯარისკაცის მამაში, მაგრამ ეს არის არაჩვეულებრივი, სრულიად თანამედროვე კომბაინი, რომელიც ყურძნის საკრეფი პირველი კომბაინია, ნიუ ჰოლანდი. დატკბით და ბარაკა ქართველებო და ალბათ თქვენ იცით, კარგ ჭირნახულს და შემოსავლებს გისურვებთ. მალე სხვა შორის რაჭველებსაც ავხედავთ. ცოტა გვიან, როგორც ვიცით ხოლმე, რთველზე. მანამდე კი ქართლში და საქართველოში სხვა მიმობნეულ და გაფანტულ ვენახების მონაგარსაც დავიწყოთ. იქამდე ბიზნეს სიახლეებს გადავხედოთ და მოდი დავიწყოთ. TBC ბიზნეს სიახლეებს გადავხედოთ და მონაგარს, რომელიც BMG მკითხველებს შესთავაზა. TBC კვლევების ინფორმაციით, მიუხედავად ეკონომიკის ზრდის წინწრები ინდიკატორების დინამიკისა, წელს ეკონომიკის ზრდა მაინც 4%-ზე მაღალი იქნება. იანვარ-აგვისტოში ექსპორტი 12.4%-ით გაიზარდა და იმპორტი კი 4.4%-ით შემცირდა. ფინანსთა სამინისტრო ურბანული რკინიგზის პროექტის შესახებ ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან და ევროპის საინვესტიციო ბანკთან მოლაპარაკებებს დაიწყებს. აგვისტოში საქართველოში უცხოელ ვიზიტორთა საერთო რაოდენობა წინა წლის აგვისტოსთან შედარებით 5.8%-ით გაიზარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, შემოსავლების საერთო რაოდენობა 1.214.554 შეადგინა. აქედან 24 საათით და მეტი ხნით ჩამოსული უცხოელების რაოდენობა 2%-იან ზრდას აფიქსირებდა. 10%-ით არის გაზრდილი სხვადასხვა ქვეყნიდან 24 საათზე ნაკლებ დროში საზღვრის კვეთა. სხვა კატეგორიის ვიზიტორთა რაოდენობა კი 10.8%-ით გაიზარდა და ჯამში 278.211 შეადგინა. ვიზიტორთა შესახებ დეტალური მონაცემები ჯერ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას აქვე შეგახსენებთ, რომ არ გამოუქვეყნებია.
სტატისტიკის ეროვნული სამსახურის არსებული მონაცემებით კი 2019 წლის მეორე კვარტალში ქვეყნის ტერიტორიაზე 15 წლის და უფროსი ასაკის ადგილობრივი ვიზიტორების საშუალო თვიური რაოდენობა 949,700-ით განისაზღვრა, რომლებმაც ქვეყნის ტერიტორიაზე დაახლოებით 1,100,000 ვიზიტი განახორციელეს. ამ პერიოდში ვიზიტორების რაოდენობა 3,9%-ით აღემატება 2018 წლის მეორე კვარტალის შესაბამის მონაცემებს. საქსტატის ინფორმაციით 2019 წლის მეორე კვარტალში ქვეყნის რეზიდენტი ვიზიტორების მიერ საქართველოს ტერიტორიაზე განხორციელებული ტურისტული ტიპის ვიზიტების საშუალო თვიური ოდენობა იყო 459,000-მდე, რაც 3,3%-ით ნაკლებია წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. ასევე 2019 წლის მეორე კვარტალში ვიზიტორების 36,4% მიეკუთვნებოდა 31-დან 50 წლამდე ასაკობრივ კატეგორიას და ქალების რაოდენობა მთლიანი ვიზიტორებისა იყო 57,4%. საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენების 2019 წლის მოკვლევის შედეგების მიხედვით 6 წლის და უფროსი ასაკის მოსახლეობის 84,8% მობილურ ტელეფონს ფლობს, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 2,3% პუნქტით აღემატება. ეს მაჩვენებელი ქალაქის ტიპის დასახლებაში 3% პუნქტით არის გაზრდილი, ხოლო სოფლის ტიპის დასახლებაში 4% პუნქტით და შესაბამისად 88,8% და 78,9% შეადგინა. 15 წლის და უფროსი ასაკის ბოლოს 3 თვეში ინტერნეტის მომხმარებელმა 92,8% გამოიყენა მობილური მოწყობილობა უსადენო ინტერნეტთან დაკავშირებულად. კვლავ საქსტატის მონაცემებით უნდა განვაგრძოთ ინფორმაციის მოწოდება. მათი ინფორმაციით მოსახლეობის 60,8% სარგებლობდა კომპიუტერით ბოლოს 3 თვის განმავლობაში და ეს მაჩვენებელი ქალების შემთხვევაში იყო 58,7%, ხოლო კაცების შემთხვევაში კიდევ უფრო მაღალი 63,1%. ეს მაჩვენებელი განსხვავებულია დასახლებების ტიპების მიხედვით, მაგალითად საქალაქო დასახლებაში 72%-იანი მაჩვენებელია, ხოლო სოფლის ტიპის დასახლებაში 44,3%. ასაკობრივ ჯგუფს რაც შეეხება ინტერნეტის მომხმარებელთა ყველაზე მაღალი წილი მაინც ახალგაზრდებში მოდის 15-დან 29 წლის მოსახლეობაში და ჯამურად და პროცენტულად არის 84,7%. ბოლო 3 თვეში 15 წლის და უფროსი ასაკის კომპიუტერის მომხმარებელთა რაოდენობა ყოველდღიურ რეჟიმში იყო 80,1%. საქსტატის მონაცემებით ინტერნეტით საქართველოს შინამეურნეობების 79%-ზე მეტია უზრუნველყოფილი, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 3,9% პუნქტით აღემატება. საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენების 2019 წლის გამოკვლევის შედეგების თანახმად საქალაქო დასახლებებში ინტერნეტით უზრუნველყოფილი შინამეურნეობების წილი არის თითქმის 2%-მდე გაზრდილი, ანუ 1,8% პუნქტით გაზრდილი და შეადგენს 86,1%. რაც შეეხება სასოფლო დასახლებებს, აქ ჯამურმა პროცენტულმა წილმა 69,9% შეადგინა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მონაცემებით ავტოპარკის ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით მთავრობის 2014 წლის 6 თებერვლის დადგენილება არ არის შესრულებული. მთავრობის დადგენილების უმთავრესი მიზანი სახელმწიფო ავტოპარკის ოპტიმიზაცია მიღწეული არ არის. აღნიშნავს ავტოპარკის მართვისა და რეგულირების საკითხების უწყებათა შორის შესაბამისი აუდიტი, რომელიც 2017 წელს მოიცავს. აუდიტის სამსახურის მონაცემებით სახელმწიფო უწყებებს დაევალათ ავტოპარკის ოპტიმიზაციის გეგმების შედგენა და სახელმწიფო კომისიისათვის მათი წარდგენა. 31 დეკემბრის მდგომარეობით საუბარი არის 2018 წლის 31 დეკემბერზე, ეს გეგმები დამტკიცებული არ ყოფილა. აუდიტის სამსახურის მონაცემებში აღნიშნული არის, რომ შესწავლილი 34 ორგანიზაციიდან 14-ში ავტომობილების რაოდენობა მთავრობის დადგენილებით განსაზღვრულს 401 ერთეულს აღემატება, რითაც არ არის გათვალისწინებული მთავრობის დადგენილების მოთხოვნები. ასევე მთავრობის დადგენილების ძალაში შესვლის შემდეგ შეძენილი 274 ავტომობილიდან მთავრობის მიერ განსაზღვრული მოთხოვნების დაცვით შესყიდულია მხოლოდ 59 ერთეული.
შრომის კოდექსში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით ბიზნეს ომბუდსმენის მოადგილეს შენიშვნები აქვს. გურამ გიორგაძის განცხადებით მომზადებულ კანონპროექტში ხელის შემშლელი ფაქტორებია, რომელიც სეპირი ხელშეკრულების გაუქმებას და ზეგანაკვეთურ სამუშაოსთან დაკავშირებით შეზღუდვას აწესებს. გიორგაძის განმარტებით ეს ნიშნავს, რომ დამსაქმებელს არ აქვს უფლება დასაქმებულს დღეში 2 საათზე მეტი ზეგანაკვეთური საქმიანობა მოსთხოვოს. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი ამასთან დაკავშირებით იმედოვნებს, რომ მათ მიერ დასახელებული შენიშვნების ნაწილი გათვალისწინებული იქნება. თამბაქოზე დამოკიდებულების სამკურნალო სამედიცინო მიზნებისათვის განკუთვნილი საქონლის მიწოდება და იმპორტი კი დამატებითი ღირებულებისაგან და ასევე იმპორტის გადასახადისაგან გათავისუფლდება. ამ მიმართულებით საგადასახადო კანონმდებლობაში დაგეგმილი ცვლილებების პროექტს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი დღეს განიხილავს. კანონპროექტის ავტორები განმარტავენ, რომ კანონპროექტის შემუშავების მიზანია თამბაქოზე დამოკიდებულების სამკურნალო სამედიცინო საშუალებებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა, რაც ხელს ქვეყანაში მწვერვალების ეპიდემიის დაძლევას შეუწყობს. და ბირჟები, რომელზეც ლევან თაღიაშვილი ტრადიციულად ორშაბათობით გვაწვდის ინფორმაციას, საქართველოსა და ლონდონის საფონდო ბირჟებზე სწორედ მან უნდა მოგვაწოდოს განახლებული ცნობები, ის მოგვიყვება ინდექსებსა და ბოლო ერთ კვირაში განხორციელებულ გარიგებებზე, რომელიც საქართველოსა თუ დიდ ბრიტანეთში 9 სექტემბრის შემდეგ დაიდო. ლევან დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. გასულ კვირას სავაჭრო სესიების დროს ლარში ბანკებმა იაქტიურეს ლიბერთისა და საქართველოს ბანკის 20,000-ზე მეტი აქცია გასხვისდა, თუმცა ღირებულება მცირე იყო მათი თითოეული მათგანის ღირებულების გამო და სულ 800 ლარი შეადგინა მან. სამაგეროდ გამოირჩეოდა არასაბიჯო გარიგებები, სადაც ლარში 9 მილიონი ლარის ფასიანი ქაღალდები გასხვისდა. ლიბერთი ბანკი აქაც ერთ-ერთი მთავარი მონაწილე იყო, მისი 7,727,000 აქცია გასხვისდა 287,000 ლარად. სააქციო საზოგადოება ისანი ქართუ იყო მეორე მონაწილე, რომლის 70,000-მდე ობლიგაცია გაიყიდა 200,000 ლარად. საკმაოდ მრავალფეროვანი და აქტიური იყო ეგრეთ წოდებული ფიქსინგი, ანუ არასაბიჯო გარიგებები დოლარში. 4 კომპანიის ობლიგაციებზე დაიდო გარიგება, ესაა შეპეს საქართველოს სალიზინგო კომპანია, სილკნეტი, ლისი ლეიქ დეველოპმენტი და M-კვადრატი კომერციული ქონებები. ჯამში 1640 ობლიგაცია გაიყიდა 4,5 მილიონ დოლარად. დრო გადავიდეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც ჯორჯია კაპიტალს და TBC ბანკ შედარებით უკეთესი კვირა ჰქონდათ და მოგებით დაამთავრეს ვაჭრობა. საქართველოს ბანკის 355,000 აქცია გაიყიდა 4,7 მილიონ ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 106,000 აქცია გასხვისდა 1 მილიონ ფუნტად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 15,000-ზე მეტი აქცია, TBC ბანკის კი 246,000 აქცია გაიყიდა 3 მილიონ ფუნტად. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, საქართველოს ბანკი 651 მილიონი ფუნტი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 382 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 268 მილიონი, TBC ბანკის ღირებულება კი 687 მილიონია. მატება ერთი აქციის ფასზე შენიშნებოდა ჯორჯია კაპიტალისა და TBC ბანკის შემთხვევაში, საქართველოს ბანკის და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციების ღირებულებამ კი კლება განიცადა. დაბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი ბოლო 1 კვირის განმავლობაში მკვეთრად დაეცა. მიზეზები სამწუხაროდ უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ JSX-ი მთელი 60 პუნქტით დაეცა და ისტორიული მინიმუმი დააფიქსირა, ის 100 პუნქტისგან შედგება, რაც კარგი ნამდვილად არ არის. არა და გვერდის ოფიციალურ ვებგვერდზე არაა მითითებული რომელიმე კომპანიის დელისტინგის შესახებ, რასაც შესაძლოა გამოიწვია ინდექსის ვარდნა, თუმცა ცხადია ჩვენ დაუკავშირდებით ბირჟის წარმომადგენლობას და ვეცდებით გავარკვიოთ ამის მიზეზი. არ გვაქვს ცვლილებები საბაზრო კაპიტალიზაციაში, სადაც 31 აგვისტოს მონაცემებით კვლავ 1,941 მილიონი ლარია ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის, თუმცა არ გემშვიდობებით, წინ კიდევ ძალიან საინტერესო მიმოხილვები გოლდება. ახლა დრო არის, რომ ამიდის პროგნოზი გავიცნოთ, რომელიც ჩვეულად გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებს ეყრდნობა და მათი ინფორმაციით ამიდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება ზოგიერთ რაიონში იქნება წვიმა, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში დღის განმავლობაში ტემპერატურა 23 გრადუსია ნავარაუდები, ბათუმში ხანმოკლე წვიმასალოდებიან და 26 გრადუს,
იწვიმებს ქობულეთშიც და 25 გრადუსი იქნება, ქუთაისში 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ზუგდიდსა და ანაკლიაში კი 29 გრადუსია მოსალოდნელი და უნალექოდ ჩაივლის დღე. ოზურგეთში დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმას ელოდებიან და 30 გრადუსი დაფიქსირდება, ონში დღის ბოლოს შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და 25 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, იწვიმებს გორსში და ცხინვალში და 26 და 25 გრადუსი დაფიქსირდება. 23 გრადუსია ნავარაუდები მარნეულში, სადაც შესაძლოა იყოს მცირე წვიმა, ისევე როგორც რუსთავში და აქ მაქსიმალური ტემპერატურა 25 გრადუსია ნავარაუდები. 25 გრადუსი იქნება ბორჯომშიც წვიმის ფონზე, 26 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა ახალციხეში, ხანმოკლე წვიმის ფონზე, ბაკურიანში ასევე წვიმაა ნავარაუდები და 20 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქშიც იწვიმებს და 22 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, სტეფანწმინდაში 16 გრადუსი არის ნავარაუდები და წვიმა, თელავშიც იწვიმებს და 24 გრადუსი იქნება, რაც შეეხება დედაქალაქს. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 25 გრადუსია ნავარაუდები. ასე ამინდი გველოდება დღეს 16 სექტემბერს სკოლის დაწყების პარალელურად, მე მგონი ამინდიც რიგ შემთხვევებში ხელს შეუწყობს განსაკუთრებით მოსწავლეებს და სტუდენტებს, რომ ეს სასწავლო წელიც ძალიან ბედნიერად დაიწყოს და რა თქმა უნდა წარმატებით დასრულდეს. სულ რამდენიმე წუთში კი უკვე საქმიანი დილის სტუმრიანობა იწყება, ოღონდ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. მუდმივად განიცდის დაბინძურება. შესაბამისად, საზოგადოება კარგად უნდა აცნობიერებდეს ვალდებულებას, იზრუნოს მის ეკოლოგიურ გაუმჯობესებაზე. არაფერი დაუშაოს მაინც. ამ მიზნით კი კომპანია გალფმა სოციალური კორპორატიული პასუხისმგებლობის ფარგლებში წამოიწყო ახალი კამპანია. მოუარი საქართველოს, რომლის ფარგლებშიც მონაწილეები ქვეყნის სხვადასხვა ტურისტულ ადგილებს მოივლიან და დაასუფთავებენ მას ნარჩენებისაგან. უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს ეს ინიციატივა, ვინ ჩაერთო მასში და სად დასუფთავდა, დეტალებს მარიამ ადამია მოგიყვება, რომელიც უშუალოდ მონაწილეობდა ამ დასუფთავების პროცესში. დროა დავალაგოთ საქართველო. ამ ფრაზითა და მოტივაციით კომპანია გალფი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში მთელ საქართველოს შემოივლის და ყველა ტურისტულ ადგილს ნარჩენებისგან გაათავისუფლებს. კამპანიის სახელად მოუარე საქართველოს მთავარი მიზანი ისევ და ისევ ტურისტული საქართველოს გადარჩენაა დანაგვიანებისგან. გაწმენდა რამდენიმე ეტაპად იგეგმება. პირველ ჯერზე კი შეირჩა ის ადგილები, სადაც შექმნილი ვითარება საგანგაშოა და დაუყოვნებლივ მოითხოვს რეაგირებას. მოკლედ, პირველი ლოკაცია ანანურია. ვფიქრობ, ძალიან სასარგებლო აქცია დავიწყეთ. მასშტაბური აქცია არის, მოუარე საქართველოს. გალფი და მოლაშკრეთა კლუბი არის ინიციატორი. ჩვენ ახლა ეს დიდი ჯგუფი ადამიანების ერთი კვირის განმავლობაში მოვედებით მთელ საქართველოს და დავწმენთ იმ ტურისტულ ზონებს, რომელიც ამჟამად ტურისტული სეზონის ბოლოს არის შედარებით დანაგვიანებული. გვაქვს სურვილი დღეს ვიმყოფებით ანანურის ტბასთან, ანანურის ტბის მიმდებარე ტერიტორიით ვიწყებთ და დავამთავრებთ გომის მთაზე, სადაც ასევე საჭიროებას ვხედავთ, რომ ჩავიდეთ და იქავრება დავასუფთავოთ. იზრდება ქვეყანაში ტურისტების რაოდენობა და პარალელურად იზრდება გარემოს დაბინძურების მაჩვენებლებიც. ასეთ დროს მნიშვნელოვან როლს სწორედ მსგავსი ტიპის აქციები თამაშობენ, რომლის დროსაც მოხალისეების მიერ ხდება ტერიტორიების დასუფთავება და დიდი ხნის განმავლობაში დაყრილი ნაგვის ალაგება. ეს კი ზრდის მოქალაქეების თვითშეგნებას ქვეყანაში. სიკეთე კი გადამდებია და შესაძლოა მომავალში კამპანიას სხვა კომპანიები და ადამიანებიც შემოუერთდნენ. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ თუ არ მივხედავთ და მოუვლით და არ დავალაგეთ, არავინ არ დაალაგეთ. სხვა არ ჩამოვა ამის ასაკეთებად, რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ, სხვა შორის აქ რომ მოვედით, ვიფიქრე, რომ ალბათ ამაზე რა დაალაგებს, მაგრამ პირველი ვიფიქრე იმდენი ნაგავი დავხვდა და ძალა მე მგონი მართლა ერთობაში, იმიტომ რომ რამდენიმე წუთში იმდენი ნაგავი გაქრა უცებ ამ ადამიანების გამო, რომ დარწმუნებული ვარ, თუ სხვა ადგილებსაც ასე მონდომებით, ასეთი სიყვარულით, ასეთი სურვილით შეესწებიან, რომ მიხედავენ დაალაგონ, მთელი საქართველოს დაწყეгалდება ძალიან მალე. გარდა დასუფთავებისა, კომპანია გალფი გეგმავს პრევენციის მიზნით აქტიურად მოუწოდოს საზოგადოებას შევინარჩუნოთ სუფთა გარემო. კამპანია მოლაშქრეთა კლუბის იეტის ორგანიზებით განხორციელდა. ეფექტი აქვს ჩემი აზრით ძალიან დიდი და დროთა განმავლობაში უფრო და უფრო ნაკლები ასეთი ნარჩენი დაგხვდება ხოლმე აქ. რაც თავარია, ჩვენ ყველგან სადაც მივალთ, ტოვებთ აბრას, მოუარე საქართველოს და ეს გარკვეულწილად იქნება შემახსენებელიც და შემაფერხებელიც იმ ადამიანისთვის, ვინც გადაწყვეტს, რომ რაიმე ნარჩენი დატოვოს აქ, იქ სადაც რაღაც
რეაქცია მაგრამ მიიღო თავის მეგობრებთან ერთად და არ წაიღო თან. ანანურის შემდეგ კამპანია გადაინაცვლებს ლომინას ჩანჩქერზე, ოკაცეს, შოვის, შეკვეთილი გომის მთა და ასე შემოივლიან მთელს საქართველოს, ხოლო მას შემდეგ რაც ტერიტორიები ნარჩენებისგან გაიწმინდება, თითოეულ მათგანზე განთავსდება მანიშნებლები, სადაც მითითებული იქნება თუ როდის და რა რაოდენობის ნარჩენებისგან გაიწმინდა აღნიშნული ტერიტორია. ძალიან მაგარი საქმე დაგუქეს. აკეთებდნენ და გააკეთეს და კიდევ გააკეთებენ მომავალში და მოსაყოლი ეს ამბავი იმიტომ იყო და არის რომ მე მგონია რომ ის საავადმყოფოდ გადამდები უნდა გახდეს თითეული ჩვენთაგანისთვის. არ აქვს მნიშვნელობა ეს ორგანიზაცია იქნება თუ ცალკეული ადამიანი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყანა და მას ნამდვილად უნდა მოუვაროთ საქართველოს. ადამიანების და სლოგანიც ისეთი იყო, რომ ალბათ ნებისმიერ ძველ ახალ თუ მომავალ პოლიტიკურ პარტიას დაამშვენებდა ადამიანების ნარჩენი საზოგადოებაც ზუსტად ისევე რა, რაც გადავეკიდეთ თარსო ახლა. პოლიტიკას დაამშვენებდნენ ის ჩვენი საზოგადოების საუკეთესო წარმომადგენლები არიან და ამიტომაც ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან კამპანიას ჩაუყარეს საფუძველი. მოუარე საქართველოს ერთ-ერთი ინიციატორი და სწორედ ესეთი იდეები, რომელსაც მას ბავშვობიდან ახასიათებს და ყოველთვის ესე იყო და საოცრებებს გამოაგდებდა ხოლმე, ნიჩო ჯიბლაძეა ჩვენთან, საქართველოს ვიცე-პრეზიდენტი და მე მიხარია, რომ დილა მშვიდობისას ვეუბნებით ერთმანეთს სტუდიაში და სწორედ ჩვენთან ექსკლუზიურად ხსნის თემას ანანურის შემდეგ. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, გიორგი. რამხელა გეოგრაფია, ნინჩო. საოცრება, მაგრამ მართლა ფაქტიურად წინასწარი დაგეგმვიდან გამომდინარე მთელი საქართველოა შემოხატული. კი, ძალიან დიდი ხანი გვეგმავდით ამ კამპანიას, იმიტომ რომ სადღაც ივლისში გაჩნდა ეს იდეა, რომ სექტემბრის შუაში, როცა უკვე დასრულებისკენ წავა ტურისტული სეზონი, დავიწყოთ ჯერ პირველ რიგში დასუფთავების კამპანია და ასევე პრევენციის მიზნით საინფორმაციო კამპანია, რომელიც მგონია, რომ კარგად იმუშავებს და უკვე იმუშავა, იმიტომ რომ სოციალურ ქსელში იცი, რომ არ გვაკლია ჩვენ. არ გვაკლია ნამდვილად ყურადღება ხალხის, მაგრამ ეხლა რაღაც ძალიან იმას ქნა, საერთოდ გუშინ შეუძლებელი იყო სოციალურ ქსელში ჩემთან პირადად შესვლა, იმიტომ რომ უამრავი აქტივობაა, გთხოვს ხალხი წამოსვლას. ძალიან ბევრი ხალხი გთხოვს წამოსვლას, რომ ჩაგვდეთ, ისეთი, ანუ ის დაუგეგმავი სიტუაცია შეიქმნა პრინციპში, რაც ძალიან კარგია და რასაც გავწუდებით, იმიტომ რომ გამოცდილება გვაქვს ჩვენ კომპანიას და ჩავთავთ, ანუ ამ ადამიანებს ყოველას ჩავთავთ, ვისაც აქვს სურვილი. რა ინტენსივობით, რა ფორმით და როგორ მოხდება ეს ორგანიზაცია? დაახლოებით ეხლაც 50 კაციანი ჯგუფი მუშაობს ყველგან, სადაც არის ლოკაციები ჩამოთვლილი, რაც ჩამოთვალეთ აი მარიამას სიუჟეტში. დავასრულებთ გომის მთაზე, წავედით ანანურიდან, სანაპიროებსაც მოვლენ. სანაპიროზე ხდება საშინელება. მე თვითონ, ჩემი თვალით ვნახე შეკვეთილში. ერთ მხარეს, ну, რა თქმა უნდა, დასუფთავებული ტერიტორიებია კერძო სასტუმროების წინ, მაგრამ სანაპიროზე ხდება უბედურება. აი, საჯარო სივრცეებში. საჯარო სივრცეებში, ხო, ესე იმდენი ნაგავია, რომ უბრალოდ არ მოგინდება, რომ საერთოდ ზღვაში შეხვიდე. ხო, მართულია საკონტროლო, რომ მუდმივად დანაგვიანების რეჟიმი. მაგრამ აი, ხო, ძალიან ბევრი ანალოგია არსებობს. მე ხა უყურებდი ამ კადრებს, სხვათა შორის კადრებმა ძალიან იმოქმედა ჩემზე, იმიტომ რომ შეესია მართლა ეს ამდენი ახალგაზრდა, ну, ჩვენ ყველანი ერთად წავედით, ჩვენი თანამშრომლები, მოლაშქრეთა კლუბი ეტი, რომელიც ჩვენთან ერთად აკეთებს ამ ძალიან კარგ საქმეს. 2 საათში მაქსიმუმ 1 საათში დავალაგეთ უზარმაზარი ტერიტორია, ეს აი როგორც აი ახალგაზრდების ძალა ეს არის რაღაც სასწაული. პირველ ლაშქრობაზე გალფის გუნდი, ეტის ესეთი მოლაშქრეები და მოხალისეები. ჯამში რამდენი გამოვიდა? ნიჩო ბიცანანუში ეს. ალბათ ერთი 70 ადამიანი, კი. შეიძლება ცოტა მეტი, არ ვიცი. მე ვარაუდობ, რომ ასე ნაკლები აღარ იქნება იმ სურვილებიდან გამომდინარე, რასაც სოცმედიაში გავეცა. და ეხლა უკვე ვნიშნავთ ახალ ტერიტორიებს, რაც მთავარია, აი ნანახი გექნებათ ეს კადრები, როდესაც ინდოეთში სანაპირო გაწმინდა ხალხი. ყველაფერს ხალხი აკეთებს. თუ შენ არ დაიწყე. ხალხი აფუჭებს და ხო, ხალხი აფუჭებს, სამწუხაროდ წლების მანძილზე დაგროვილი არის. თუ მეტეს ხა წყალს უკვე ჩვენ წყალში ვერ შევალთ, მაგრამ albათ მალე მოხდება. მიმდებარე ზოლზე. ხო, მაგრამ მიმდებარე შეკვეთილი ჩახჭა, ხო, ეს სანაპიროზე. სანაპიროს მთლიანად მოვედებით და აუცილებლად გავწმენთ და
ნუ იქ ვტოვებთ ამ აბრას მოუარე საქართველოს და ნუ დაყრინა გავს ეს ორი სლოგანი გვაქვს და როგორც ათუტოეშუმა ასე სლოგანი შემოგვაშველა შუა კამპანიის დროს ხო უმაგრეს რამე გააკეთე მოუარე საქართველოს აი მოუარე საქართველოს ხათაშორის ეს ჩვენი ჩვენი სლოგანია ანუ გალფის და დათომ ესეთი რაღაც თქვა რომ როდესღაც ხო უნდა დავიწყოთო ვიწყებთ ანანურითო და ყველამ ერთად დავალაგოთ დრო მოვიდა ყველამ ერთად დავალაგოთ საქართველო და ეს რაღაცა ძალიან მომეწონა ეს სლოგანი ასე რომ მოუარე საქართველოს შეუერთეთ მეორე მე დამჩასტავეშტილება ვერ მოასწარი შენთან საუბარით იმიტომ რომ სხვა თემაზე გქონდა და შენ მიმოწერა ამაზე მოგვიანებით რამდენად იქნება ეს როგორ გითხრა აი მუდმივი ხასიათის იქნება შეიძლება ითქვას რომ უკვე ადამიანები უნდა იყვნენ ამისთვის მზად რომ აი ამ პერიოდში ეს არის აბსოლუტურად მუდმივი ხასიათი იქამდე სანამდე შეგვწევს ძალა რესურსი მე მგონი რომ რესურსი არ გამოგველება იმიტომ რომ ადამიანები არის მთავარი კი, მხოლოდ დაგვემატებიან, უბრალოდ ჭირდება ბევრი რაღაცა, ჭირდება იგივე სამუშაო ხელთათმანები, პარკები, ჭირდება ამას საწვავი, იმიტომ რომ უნდა გამოიტანო ეს ნაგავი სადღაც აიღო. სადღაც კი არა, ანუ ეს ყველაფერი არის ძალიან ისე ორგანიზებულად მიდის ნაგავსაყრელზე და გადამუშავებაზე. ხო, ფაქტია ეს ორგანიზაციულ თქვათ შეკრებას გასდა და ნებისმიერ სულ შეუძლია მაშინ რამდენად არის თქვათ გზავნიან ეზოებიდან ბავშვები მაგალითად დაალაგეს ეზო და დამიდო დედამ ფოტო აი მოვა და ჰეშტეგა ეს კი ცალკე მნიშვნელობის არის იმიტომ რომ ერთხელ ჩართვა ასეთ კამპანიაში ნიშნავს რომ მომავალში ვიდრე ნაგავს გადააგდებ გახსენდება ის შრომა რომელიც შემდეგ მის დაალაგება სჭირდება და რეალურად ეს არის სწორედ ის პრევენციული ხასიათი რომელთაც არის ეს პატარა პრობლემა იმიტომ რომ მართლა რომ გადახედავ აი ესეთ ტურისტულ ზონებს სადაც ტურისტები იმყოფებოდნენ ძალიან კარგია რომ იმყოფებოდნენ ხო თავისთავად ახლა მაგას მაგ იმიტომაც არ შევესიეთ ადრე რომ ტურისტები არ დავაფრთხოთ პირიქით მაგრამ პრევენცია იმას გულისხმობს რომ სამომავლოდ ეგება და გაფრთხილდნენ და ნაკლებად თავიანთი ანუ დატოვებული ნარჩენები გაიყოლონ უკან და სხვადასხვა გზებით ვაპირებთ ანუ ხო ადამიანების გონებაში შეღწევას როგორც ჩვენ ვეძახით. ჩვენ საქმიან მაყურებელს მე შემიძლია ერთი და უმთავრესი დავპირდე რომ ნებისმიერი იდეა რომელსაც ქოქავს გალფი რომელსაც პირადად ქოქავს ნინჩუ ჯიბლაძე ჩვენგან იქნება მხარდაჭერილი თქვენ იცით ვინც ადევნებთ თვალყურს საქმიანი დილის ამოქოქვას ჩემი და ანას დამოკიდებულება თემის მიმართ და პირადად ნინჩოს მიმართ ედგარ რაღაცა არ ვიცი მემატიანეს შევქმნით ალბათ იმ ადამიანებისგან ვინც ჩაერთვებიან ამ არაჩვეულებრივ კამპანიაში მოუარე საქართველოს რომელიც დარწმუნებული ვარ რომ მოედება მთელ საქართველოს და მეწარმოებელს გისურვებ მომავალში ერთად გესტუმრებით დღეს უბრალოდ ყველა წავიდა და ისევ იგივე საქმით ვარ დაკავებული ამიტომ რაღაცა ხო უფრო ჯერ სამუშაო რეჟიმი არის, იმიტომ რომ მიზანი კი, უბრალოდ მე გაგაცანით ძალიან დასაწყისი ეტაპი და ნახავთ ეს სანამდეც მივა, მე მგონი ძალიან კარგ საზირ დაგვაყენეს. ძალიან მაგარია. ნინჩო ჯიბლაძე, კომპანია გალფის ვიცე-პრეზიდენტი, მადლობა მას სტუმრობისთვის, მადლობა მუდმივი მეგობრობისთვის და ძალიან მაგარი იდეებისთვის და თემებისთვის. ჩვენ კი ახლა ნავთობის ბირჟების მიმოხილვით გადავდივართ, რადგან საკმაოდ საინტერესო ამბები ხდება და იდეაში ბენზინის ფასებზეც გავაგრძელებთ საუბარს და ამაზე ლევან თაღიაშვილი ისაუბრებს თავისი ტრადიციული ჩართვით და გვეტყვის საერთაშორისო ბაზრებზე მომხდარ სულებებს, რომელიც უახლოეს მომავალში გარკვეულ ასახვას პოვებს თითოეულ ჩვენთაგანზე. ლევან გისმენთ. ილმშვიდობის ნავთობის ფასი ბოლო ერთი კვირის განმავლობაში შემცირებულია. ლონდონში კლება ზუსტად $3 იყო, მისი ამჟამინდელი ღირებულება $54 და 85 ცენტია, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. ტრენდი ბუნებრივია იდენტური იყო ლონდონში, სადაც უფრო მაღალი ხარისხის ნავთობი ივაჭრება. კლება მაგ $2 და 30 ცენტი შეადგინა და მისი ამჟამინდელი ფასი $60 და 22 ცენტია. რაც შეეხება მიზეზებს, საერთაშორისო ენერგეტიკის სააგენტოს ინფორმაციით, გამომდინარე იქიდან, რომ გლობალური ეკონომიკური ზრდა შემცირებულია, მოთხოვნა 2020 წელს ნავთობზე დაიკლებს და ფასის ქვემოთ წამოსვლაზე ამ ინფორმაციის გავრცელებამ საკმაოდ დიდი გავლენა იქონია. გარდა ამისა, საუდის არაბეთის ნავთობის ახალმა მინისტრმა განაცხადა, რომ მას მომავალში უფრო მჭიდრო კავშირი სურს ოპეკის შიგნით და იმედოვნებს, რომ კონსენსუსის გზით მოახერხებენ ნავთობის შემცირებული რაოდენობით მოპოვების შეთანხმების გახანგრძლივებას. თუმცა გუშინ წინ უპილოტო საფრენი აპარატების შეტევამ საუდის არაბეთში ქვეყნის ნავთობის თითქმის ნახევარზე შეაჩერა წვდომა, რაც 5 მილიონ ბარელს
ნიშნავს დღეში. შესაბამისად, როგორც Forbes-ის ანალიტიკოსი რობერტ რაპი ეწერს, შესაძლოა ბიუჯეტი 5 ან 10 დოლარიანი მატებითაც კი გაიხსნას. ეს კარგი ნამდვილად არაა საქართველოსთვის, რადგან საერთაშორისო ფასები ცხადია ზეგავლენას იქონიებს ჩვენს ბაზარზე და სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ 13%-იანი ზრდით დაიწყო ვაჭრობა ნავთობის ბაზარზე. ჯერჯერობით ერთი კვირაა საქართველოში ფასში ცვლილება არ მომხდარა და ხუთივე ძირითად კომპანიაში საქართველოში ბენზინი არ გაძვირებულა. All News-ის ინფორმაციით ყველაზე იაფად ლუკოილში შეგეძლიათ როგორც პრემიუმის, ისე რეგულარის ტიპის საწვავის შეძენა. მათი ღირებულება შესაბამისად 2 ლარი და 60 თეთრი და 2 ლარი და 59 თეთრია, რაც შეეხება საერთაშორისო ფასებს, დღეს ალბათ ძალიან აქტიური იქნება ბირჟა და ამას ხადია BMG-ზე შემოგთავაზებთ დეტალებს. სული სიმართლეა, დიახ, დაახლოებით 14%-იან მატებასთან გვაქვს საქმე, რამაც მორიგი განგაშიზარები შემოაკრევინა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს დონალდ ტრამპს, რომელიც მიიჩნევს, რომ ნავთობის ეროვნული მარაგებიდან, შეერთებული შტატების ეროვნული მარაგებიდან უნდა მოხდეს შესაბამისი მოცულობების დამატება, საიმისით, რომ სიტუაცია დასტაბილურდეს. შეგახსენებთ, რომ იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რაც ლევან თაღიაშვილმა საერთაშორისო ბირჟებიდან გამომდინარე მოგაწოდათ, საუბარია, რომ საუდის არაბეთმა მკვეთრად შეამცირა მოპოვებითი სამუშაოები ნავთობთან დაკავშირებით, რამაც ერთ-ერთი ოფიციალური ცნობით სხვა მიზეზებთან ერთად, რაზეც ჩვენი რეპორტიორი საუბრობდა, თითქმის 14%-იანი მატება გამოიწვია ნავთობზე და 70 დოლარიან ნიშნულს უახლოვდება ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი, ცხადია ფიუჩერსებზეა საუბარი საერთაშორისო ბირჟებზე. ჩვენ კიდევ ძალიან საინტერესოს გაგიზიარებთ BMG-ზე წასაკითხთ უკვე ნანახ ნიუსებთან დაკავშირებით, ოღონდ ეს ცოტა მოგვიანებით წინ სარეკლამო პაუზა გველდება. ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს შემდეგი სხდომა საქართველოში გაიმართება. კახეთში დღეღამური გადამუშავების პიკური მაჩვენებელი დაფიქსირდა რთველზე გასული კვირის მიწურულს კახეთის რეგიონში 40-მდე ღვინის საწარმომ 6000-მდე ტონა ყურძენი გადაამუშავა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ფშავ-ხევსურეთის ეროვნულ პარკში ვიზიტორთა ცენტრის და ადმინისტრაციის შენობის მშენებლობა იწყება. ბიზნესი ახლები დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ფინანსთა სამინისტრო თბილისის ურბანული რკინიგზის პროექტის განსახორციელებლად ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან და ევროპის საინვესტიციო ბანკთან მოლაპარაკებებს დაიწყებს. როგორც ფინანსთა მინისტრი განმარტავს, საუბარია დაახლოებით 174 მილიონი დოლარიდან 218 მილიონ დოლარამდე თანხაზე, იმის მიხედვით რკინიგზა ერთხაზიანი იქნება თუ ორხაზიანი. სავარაუდოდ ეს პროექტი არის საკმაოდ მსხვილი პროექტი, გეტყვით თანხის შესახებ რაზეა საუბარი და ეს არის სამგორი ლილოს მიმართულებით საქალკო ურბანული რკინიგზის განვითარების პროექტი დაახლოებით 7 გაიხსნება სადგური და ასევე რაც თავარია ამ პროექტის პარალელში იგეგმება რუსთავთან, ესე ვთქვათ, დაკავშირება ამ სარკინიგზო ურბანულ სარკინიგზო მიმოსვლის. ანაკლის სპორტის პროექტის ზაფხულშიც მუშაობდით და ნამდვილად არ ვისვენებდით. ანაკლის განვითარების კონსორციუმთან სამუშაო დონეზე ყოველდღიური, ყოველკვირეული ურთიერთობა გვაქვს, თქვა ვიცე-პრემიერმა მაია წკიტიჩვილმა მთავრობის ხდომის შემდეგ მედიასთან და აღნიშნა, რომ ანაკლის განვითარების კონსორციუმს ხელშეკრულებით დადგენილი ვადები აქვს და 15 ოქტომბერს უნდა წარადგინონ, როგორც ბანკებთან შეთანხმებები თანხების გამოყოფის თაობაზე, ასევე საკუთარი კაპიტალის შევსების ნაწილზე. მთავრობის ხმების სტარტებოდა ზაფხულში და ჩვენ ვაგრძელებით მუშაობას არ ვისვენებდით ნამდვილად ზაფხულის განმავლობაში კონსორციუმთან ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური ურთიერთობა სამუშაო დონეზე. ყოველ კვირეული, ყოველდღიური ხანდახან შესაბამისი თანამშრომლების მიერ მე პირადად გქონდა შეხვედრა გუშინ წინ და ეს არის სამუშაო პროცესი, რომელშიც ჩვენ ჩართულები ვართ. მათ შორის, რა თქმა უნდა, არის ის საკითხები, რომელიც ხელშეკრულებით არის განსაზღვრული, როგორც არის მაგალითად იცით, რომ სამშენებლო კონტრაქტორი
კონტროლი აქვს შერჩეული კონსორციუმს და შესაბამისად ხდება ამ სამშობლო კონტრაქტორის ჩვენთან შეთანხმება. ჩვენ კვლავ მუშაობთ ბანკებთანაც და კონსორციუმთან საინვესტიციო ხელშეკრულების ცვლილებების ფორმულირებებზე, რომელზეც პრინციპულ შეთანხმებებზე, პრინციპული შეთანხმებების შესაბამისად, რომელიც ბანკებთან იქნა მიღწეული და იმის ასახვაზე საინვესტიციო ხელშეკრულებაზე, ასე რომ ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო რეჟიმი, რომელშიც ჩვენ ვართ. აჭარაში ბულვარის თურქეთის საზღვრამდე გაგრძელება მომავალი წლიდან იგეგმება. ამასთან დაკავშირებით BMG-ის აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძემ უთხრა, როგორც ის აღნიშნავს, ბულვარის საფარამდე გაგრძელებასთან ერთად პროექტი გონიოს ხიდის მშენებლობასაც მოიცავს. თორნიკე რიჟვაძის თქმით, ამ ეტაპზე ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა მიმდინარეობს, რომლის დასრულების შემდეგაც უკვე მშენებლობის ეტაპი დაიწყება. 2030 წლისთვის განახლებადი წყაროებიდან წარმოებული ენერგიის ოდენობამ ქვეყნის საერთო მოხმარებაში 35% უნდა შეადგინოს. ამის შესახებ განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოების და გამოყენების წახალისების შესახებ კანონპროექტშია ნათქვამი, რომლის განხილვასაც პარლამენტი 16 სექტემბერს იწყებს. კანონპროექტი 22 მუხლისგან შედგება და ითვალისწინებს სამართლებრივი საფუძვლების შექმნას განახლებადი ენერგიების ხელშეწყობის, წახალისების და გამოყენებისათვის. ამასთანავე განსაზღვრავს კონკრეტული პერიოდისათვის ქვეყნის ენერგიის მთლიან საბოლოო მოხმარებაში და ტრანსპორტში განახლებადი წყაროებიდან მიღებული ენერგიის რაოდენობას, რაც გამოსახულია პროცენტულ მაჩვენებელში და წარმოადგენს სავალდებულო ეროვნულ სამიზნე მაჩვენებელს. დოკუმენტის განმარტებით ბარათში ასევე წერია, რომ კანონპროექტის უმთავრესი მიზანი ადგილობრივი რესურსების მაქსიმალური გამოყენებით, საქართველოს იმპორტზე დამოკიდებულების შემცირება და მომხმარებლის ელექტროენერგიაზე მოთხოვნის სრული დაკმაყოფილება უზრუნველყოფაა. იმ პირებს, რომელთა მფლობელობაში არსებული შენობა-ნაგებობები ქალაქის თუ დაბის იერსახეს ამახინჯებენ, რეკონსტრუქციის აღდგენის ან დემონტაჟის ვალდებულება ექნებათ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი დაჯარიმდებიან. ამ ვალდებულებას პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ კანონის პროექტი ითვალისწინებს, რომლის განხილვაც პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზეა დაგეგმილი. კანონპროექტის თანახმად ჯარიმების მოცულობა 200-დან 5,000 ლარამდე იქნება. თუ მესაკუთრე მაგალითად დადგენილ ვადებში არ შეასრულებს ზედამხედველობის ორგანოს მიერ მიცემულ მითითებას, ქალაქ თბილისის ტერიტორიაზე ეს ჯარიმა 5,000 ლარიანი იქნება. თვითმმართველ ქალაქებში 1000 ლარით განისაზღვრება ჯარიმა, მუნიციპალიტეტის დასახლებაში ქალაქში 500 ლარით, ხოლო დაბასა და სოფელში კი 200 ლარიანი ჯარიმა იქნება განსაზღვრული. კანონპროექტი ითვალისწინებს თავის მხრივ გამონაკლისებსაც. ამ უხლის მოქმედება არ გავრცელდება საკარმიდამო მიწის ნაკვეთზე არსებულ საცხოვრებელ სახლებზე, ასევე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე და იმ შენობა-ნაგებობებზე, რომლებიც საცხოვრებელი მიზნით გამოიყენება, რათა საკუთრების უფლების ხელყოფა არ მოხდეს. ბიზნეს ასოციაციაში Property Georgia's, FIAPSI Georgia's ინიციატივითა და ორგანიზებით საქართველოს ბანკის მხარდაჭერით შეხვედრა გაიმართა მრგვალი მაგიდის თემაზე. საქართველოს როგორც უძრავი ქონებისა და ტურიზმის ინდუსტრიის დესტინაცია. შეხვედრის მიზანი იყო 15-16 ოქტომბერს დაანონსებული უძრავი ქონებისა და სასტუმრო ბიზნესის საერთაშორისო ყოველწლიური ფორუმის მდგრადი და მედეგი ქალაქების მშენებლობის და მის ფარგლებში დაგეგმილი დაჯილდოების ცერემონიის შესახებ საერთაშორისო წრეების ინფორმირება და მათი ცნობადობის ამაღლება. ეს ღონისძიება ეხება უძრავი ქონების და ტურიზმის სფეროს. ამოცანა არის საქართველოს პოზიციონირება მსოფლიოს რუკაზე, როგორც მიმზიდველი ცენტრის უძრავი ქონების და ტურიზმის მიმართულებით, ასევე მდგრადი და მედეგი უძრავი ქონების და ტურიზმის განვითარების პოპულარიზაცია. ღონისძიების სათაურიც სწორედ ესეთია, მდგრადი და მედეგი ქალაქების მშენებლობა. ფორუმის მიზანი არის, რომ საქართველოს როგორც უძრავი ქონების და სასტუმრო ბიზნესის ლოკაცია დაფიქსირდეს სოფლიო რუკაზე და კიდევ უფრო მეტი ცნობადობა იქონს ამ კუთხით. შესაბამისად, ძალიან ამაყები ვართ, რომ პარტნიორები ვართ, გენერალური პარტნიორები ამ ფორუმის და ამ მასშტაბის ფორუმის. მით უმეტეს შუქდება სოფლიო მედიის ისეთი წამყვანი ორგანიზაციების მიერ, როგორც არის Bloomberg, BBC და CNN. მსგავსი კონფერენციები ხელს უწყობს ქვეყნის ცნობადობის გაზრდას და საქართველოს როგორც მიმზიდველი ქვეყნის კონფერენციებისთვის წარმოჩენას. ამიტომ, როგორც ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრები დაესწრებიან სხვადასხვა ქვეყნიდან და შედეგად მარკეტინგი ქვეყნის, რა თქმა უნდა, ცნობადობა გაიზრდება.
ქუთაისში უნივერსიტეტის კორპუსებთან ერთად კიდევ ახალი ინსტიტუტი შენდება, რომლის შესახებაც 18 სექტემბერს დამატებით ინფორმაცია გაჟღერდება SBM-ჭისთან ქუთაისის საუნივერსიტეტო კომპლექსის პროგრამის კოორდინატორის თემურ მურღულიას განმარტებას შეგიძლიათ ამოიკითხოთ. ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის პროექტის განვითარების მნიშვნელოვანი ეტაპი მისი თქმით დასრულდა და პრეზენტაცია სწორედ 18-ში შედგება. პროექტის განმახორციელებელთა ინფორმაციით 2020 წლის სექტემბერში კომპლექსის ინფრასტრუქტურა სტუდენტების პირველი ნაკადის მისაღებად მზად იქნება. თხილის მწარმოებელთა ასოციაციის მონაცემებით გასულ წელთან შედარებით თხილის ფასი და მოსავალი დაახლოებით 3-ჯერ გაიზარდა. ეს მონაცემები ასოციაციამ თხილის მოსავლის გადარჩენის პროექტის ფარგლებში შეაჯამა, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროს და პარტნიორი ორგანიზაციების მხარდაჭერით განხორციელდა. ამ ასოციაციაში 15,000 ფერმერია გაწევრიანებული, რომლებიც საერთო ჯამში 17,000 ჰექტარ ფართობს ფარავენ. გუშინ ბრიტანეთის საბჭომ და ბრიტანეთის საელჩომ საქართველოს ეროვნულ მუზეუმთან ერთად დავით აღმაშენებლის უნიკალური მონეტის გამოფენა გახსნეს. ბრიტანეთის მუზეუმში დაცული სპილენძის მონეტა მსოფლიოში პირველად საქართველოს ეროვნულ მუზეუმში გამოიფინა. მონეტა, რომელიც მე-11-მე-12 საუკუნეებით თარიღდება, საქართველოში ბრიტანული სეზონის ფარგლებში ჩამოიტანეს. ბრიტანეთის სეზონი 60-ზე მეტ ღონისძიებას აერთიანებს და ბრიტანეთის საბჭოსა და საელჩოს ორგანიზებით იმართება. მონეტის ნახვა კი შესაძლებელია როგორც მუზეუმში, ასევე ინტერნეტ სივრცეში შექმნილ ახალ ციფრულ პლატფორმაზე. საქართველოში ელჩად ჩამოსვლამდე თავად ვიქავი მუზეუმში და მახსოვს ჩემი რეაქცია, როცა ეს უნიკალური მონეტა გამოიღო მუზეუმის თანამშრომელმა და მაშინ ვიფიქრე, რომ უნდა მოგზებნო გზები, რომ ეს მონეტა ასეთი ზვირფასი რამ ენახა ქართველ ხალხს. და მე ვიტყოდი, ეს არის მოვლენა ყველა ჩვენთაგანისთვის. ეს არის კიდევ ერთხელ შეხსენება ამ დიდი მეფის და ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, რომ ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამებით კიდევ ერთხელ წარმოვადგინოთ დავითის ეპოქა, თვითონ დავით აღმაშენებელი, მეფე, რომელიც ქმნიდა და ანვითარებდა ქართულ სახელმწიფოს. ბოლო 2 დეკადის განმავლობაში მსოფლიოში ინტერნეტ მომხმარებლების რიცხვი გეომეტრიული პროგრესით გაიზარდა. World Atlas-ი მსოფლიო ბანკის მონაცემებზე დაყრდნობით წერს, რომ ამ მიმართულებით ყველაზე დიდი პროგრესი ნიგერიამ და ბანგლადეშმა აჩვენა. ზრდა ამ ორი ქვეყნის შემთხვევაში იყო 40,000%-იანი. რაც შეეხება მსოფლიოს, ხოლო რაც ხდება ამასობაში საქართველოში, როგორია პროგრესი ამ კუთხით, უფრო მეტ ინფორმაციას ანუკა ჯოხაძე დაგვიზუსტებს ახლა საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. ანუკა, დილა მშვიდობისა, რა თქმა უნდა ნიგერიასა და ბანგლადეში მსგავს მაჩვენებელს ალბათ ჩვენი ქვეყნის სტატისტიკა ვერ დაეწევა, მაგრამ საინტერესოა გვაქვს თუ არა პროგრესი ინტერნეტ მომხმარებლების ზრდის მიმართულებით, როგორც ქალაქში, ასევე სოფლად. ანა დილა მშვიდობისა. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა რამდენიმე დღის წინ 2019 წლის სტატისტიკა გამოაქვეყნა, რომელიც ჩინა მეურნეობებში საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების გამოყენებას ასახავს. გამოქვეყნებული სტატისტიკა სხვადასხვა საკვანძო საკითხების მიხედვით არის ჩაშლილი. დავიწყოთ იმით, თუ რამდენი ინტერნეტ მომხმარებელი ყავს ჩვენს ქვეყანას, როგორც მთელი მსოფლიო, მთელი ქვეყნის მასშტაბით, ისე ჩაშლილად, სოფელსა თუ ქალაქში. როგორც აღმოჩნდა, საქართველოში შინა მეურნეობების 79,3% ინტერნეტით არის უზრუნველყოფილი. ეს მაჩვენებელი კი წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 3,5% პუნქტით მეტია. საინტერესოა ის, რომ აჭარაში პროცენტულად უფრო მეტი შინა მეურნეობაა ინტერნეტით უზრუნველყოფილი, ვიდრე თბილისში. აჭარაში პროცენტული რაოდენობა 99,8%-ია, ხოლო თბილისში ეს რიცხვი 88,4%. საქალაქო დასახლებებში ინტერნეტით საერთო ჯამში უზრუნველყოფილია შინა მეურნეობების 86,1%, ხოლო სოფლებში ეს რიცხვი 79,9%-ია. ამავე დროს საინტერესო არის რა მიზნით იყენებენ ინტერნეტ ქსელს ყველაზე ხშირად საქართველოში. ანა 15 წლის და უფროსი ასაკის ინტერნეტ მომხმარებლებისთვის ბოლო 3 თვის განმავლობაში ინტერნეტის გამოყენების ძირითად მიზნებს შორის პირველ ადგილს პროცენტული რაოდენობით არც არის გაცაკვირი, რომ სოციალური ქსელების გამოყენება იკავებს. შემდეგ ადგილზეა ინტერნეტის საშუალებით ვიდეო და აუდიო კავშირი. ახალ ამბებს კი ინტერნეტის მეშვეობით 55,4% კითხულობს. ელექტრონული პოსტით კი დაახლოებით 53% სარგებლობს. 51%-ს აჭარბებს ჯანმრთელობის საკითხზე ინფორმაციის
მაძიებელი ადამიანების რაოდენობა. ინტერნეტის მოხმარების ძირითად მიზნებს შორის ასევე მოხდა ინტერნეტ ბანკინგის გამოყენებას, თუმცა მას შედარებით დაბალი პროცენტული მაჩვენებელი აქვს. ინტერნეტ ბანკინგს მომხმარებლების მხოლოდ 29.8% იყენებს ინტერნეტს ამომსახურებისთვის. ასევე შედარებით დაბალი პროცენტული წილი აქვს პროგრამული უზრუნველყოფის პროდუქტის, გარდა თამაშებისა, ჩამოტვირთვას და ასევე სამუშაოებისთვის აპლიკაციების გაგზავნას. სმარტფონების ერაში ყველაზე ხშირად რა ფორმით სარგებლობთ ინტერნეტით, კომპიუტერით თუ უფრო მეტად მომხმარებლები ტელეფონს აენჭებენ უპირატესობას? ანა, კვლევის შედეგების მიხედვით საქართველოში კომპიუტერით ჩინა მეურნეობების 62%-ია უზრუნველყოფილი. ქალაქებში ეს მაჩვენებელი 74%-ს აჭარბებს, ხოლო სოფლებში 44%-ს. ეს მაჩვენებელი ყველაზე მაღალი თბილისსა და აჭარაში დაფიქსირდა და 79 და დაახლოებით 69% შეადგინა. ეს რაც შეეხება კომპიუტერით უზრუნველყოფას, ხოლო გამოყენების სიხშირის მიხედვით 15 წლის და უფროსი ასაკის ადამიანების 80%-მა ბოლოს 3 თვის განმავლობაში თითქმის ყოველდღე ისარგებლო კომპიუტერით. 12.9%-მა კვირაში ერთხელ მაინც, ხოლო 7% იშვიათად იყენებს კომპიუტერს. და ბოლოს აღმოჩნდა, რომ საქართველოში 6 წლის და უფროსი ასაკის მოსახლეობისა დაახლოებით 85%-ს მობილური ტელეფონი აქვს, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 2.3%-ით მეტია. უფრო ჩაშლილად რომ ვთქვათ, სოფლის ცხოვრებლების 88.8%-ს, ხოლო ქალაქში მცხოვრები ადამიანების 78%-ს მობილური ტელეფონი აქვს. ეს რაც შეეხება საქართველოს. მოდით გადავხედოთ მსოფლიოს მონაცემებს, როგორ იზრდებოდა წლიდან წლამდე მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში ინტერნეტ მომხმარებელთა რაოდენობა და რომელ ქვეყანას აქვს ამ მიმართულებით ყველაზე დიდი პროგრესი. ნახოთ სიუჟეტი. ჩინეთის მოსახლეობა მილიარდს აჭარბებს. წლიდან წლამდე კი ინტერნეტ მომხმარებლების რიცხვიც იზრდება. მსოფლიო ბანკის მონაცემებით მსოფლიოს ინტერნეტ მომხმარებლების რაოდენობის მიხედვით ლიდერი სწორედ ჩინეთია, სადაც 740 მილიონი ადამიანი ინტერნეტ ქსელთან არის დაკავშირებული. ინტერნეტ მომხმარებლების რაოდენობა ყველაზე მეტად ბოლო 2 დეკადის განმავლობაში გაიზარდა. ამ ქვეყანაში კი ინტერნეტს ძირითადად მობილური ტელეფონებით უკავშირდებიან. რეიტინგში მეორე ინდოეთია, სადაც 455 მილიონი ინტერნეტ მომხმარებელი ცხოვრობს. მათი ძირითადი ნაწილი კი ცენტრალურ ქალაქებზე მოდის, რადგან სოფლებში ინტერნეტ ქსელი ნაკლებად არის განვითარებული. ჩინეთის მსგავსად სმარტფონები ინდოეთშიც დიდი პოპულარობით სარგებლობს. შესაბამისად, ინტერნეტს ინდოელები ძირითადად სწორედ მობილური ტელეფონების საშუალებით უკავშირდებიან. სამეულში ამერიკის შეერთებული შტატები 245 მილიონი ინტერნეტ მომხმარებლით, რაც მთლიანი მოსახლეობის 80%-ს უდრის. რეიტინგში ქვეყნის მოწინავე პოზიცია გასაკვირი არც არის. ამერიკის შეერთებული შტატები ინტერნეტ ქსელის სამშობლოდ მიიჩნევა, ასე რომ ამ მიმართულებით მსოფლიოში ამერიკელები ერთ-ერთ ყველაზე აქტიურებად ითვლებიან. ამერიკას ბრაზილია მოსდევს, სადაც 140 მილიონი ინტერნეტ მომხმარებელი ცხოვრობს, თუმცა ეს ქვეყანა მხოლოდ ინტერნეტ მომხმარებლების სიმრავლით არ გამოირჩევა. ამ ქვეყნის მოსახლეობა ერთ-ერთია მსოფლიოში, ვინც ყველაზე მეტ დროს ინტერნეტში სხვადასხვა ამბების მოძიებას უთმობს. განსაკუთრებული პოპულარობით ბრაზილიაში სოცქსელები სარგებლობს, კერძოდ კი Facebook-ი. ხუთეულს იაპონია ასრულებს, რომელსაც ბოლო მონაცემებით 115 მილიონი ინტერნეტ მომხმარებელი ჰყავს. იაპონია ერთ-ერთი ქვეყანაა, სადაც ყველაზე ადრე მოხდა ინტერნეტ ქსელის განვითარება. სწრაფი ინტერნეტი იაპონიაში ხელმისაწვდომი იყო ჯერ კიდევ 2000-იანი წლებიდან, ხოლო 1990 წელს მსოფლიოში პირველი მობილური ინტერნეტის სერვისი iMode სწორედ აქ გამოჩნდა. ეს რაც შეეხება აწმყოს, თუმცა როგორია ინტერნეტ ქსელის მომავალი და განვითარების ტენდენციები. როგორც World Atlas-ის სტატიაში ვკითხულობთ, მსოფლიოში ინტერნეტ მომხმარებლების რიცხვი ყოველწლიურად მზარდი დინამიკით ხასიათდება, რაც მოსახლეობას იმაზე მეტ შესაძლებლობებს აძლევს, რაც მანამდე ჰქონდათ. თუმცა ინტერნეტის ქსელის განვითარებასთან ერთად მატულობს კიბერ თავდასხმებიც, რაც პირადი ინფორმაციის უსაფრთხოების საკითხს ეჭქვეშ აყენებს. ჩემი არ იყოს და BMG-ის თუ Forbes-ის სხვა გუნდის წევრების მსგავსად, რომელიც პერიოდულად ხან BMG-ის რომელ პროექტში გადავპორტირდებით და გადმოპორტირდებით უკან.
მანამაჯგალაძე საქმიანი დილაში დაბრუნდა. აი ეს ერთად დავდივარ და ვიყავით სულ და ის და მაყურებლის გამართლებულ მოლოდინთან ერთად, კეთილგზავნილებთან და ოციებთან ერთად ნახავდით ყველაფერს სოციალურ ქსელში. ამ ამბის გამოც თოჯინებიც იცინიან. კარგად ცნობილი ქართული ფილმის სახელი დილიდან ტყუილად არ გამხსენებია, არც მეტი და ნაკლები დღევანდელი საქმიანების გმირად ამანამ ნანა ყაულაშვილი შეარჩია ქალბატონი, რომელსაც უცხოეთშიც კი როგორც საოცარ მეთოჯინეს იცნობენ. აი საქართველოში მას კიდევ სხვანაირად იცნობენ, მე არ მინდა ყველაფერი მოვყვე, მაშინ საქმიანების ავტორები მე ვიქნებოდი, არა და ეს თავიდან ბოლომდე ამაზე საავტორო უფლებები მანანას აქვს. მანამ აჯგალაძე ქალბატონებოდა ბატონებოდა მისი საქმიანები. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ვისით ხსნით ჩვენს აქტიურ კვირას. მაგარი ქალბატონია. ძალიან საინტერესო ქალბატონია. ადამიანი, რომელსაც არჩევანის დრო, როდესაც დაუდგა, ის პერიოდი იყო, როდესაც მშობლები უფრო წყვეტდნენ, როგორი არჩევანი უნდა გაეკეთებინა და რა პროფესია უფრო უკეთესი იქნებოდა მისთვის. დაყვა მშობლების ნებას, თუმცა უკვე საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ მიხვდა, რომ მას სხვა რამე უნდა ეკეთებინა. დაიწყო ამის კეთება, უკვე ინტერნეტის ეპოქამაც მოუსწრო, ინტერნეტით ისწავლა ყველაფერი და დაიწყო ის, რაც აღმოჩნდა, რომ თურმე მთელი ცხოვრება უნდა ეკეთებინა და მისი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ექიმია და იმ პერიოდში გახდა სტუდენტი სამედიცინო ინსტიტუტის, როდესაც ლეგენდები დადიოდა სამედიცინო ინსტიტუტში მოწყობაზე, ძალიან მარტივად მიაღწია სტუდენტობას, გახდა ამ ინსტიტუტის სტუდენტი, ექიმია, ოფთალმოლოგია, მაგრამ მასში სხვა ადამიანი იჯდა. და როდესაც მიხვდა, რომ აი ეს სხვა მასში უფრო იღვიძებდა, დაიწყო იმის კეთება, რაც ძალიან საინტერესო, ძალიან ლამაზიც აღმოჩნდა. იმდენად ლამაზი, რომ აი როგორც ჩვენ თქვი, უცხოეთში ბევრი იცნობს უკვე მის თოჯინებს, ძალიან ბევრგან არის მისი საკოლექციო თოჯინები. თან აღმოჩნდა შემოსავლიანი. ეს საკმაოდ შემოსავლიანიც არის, თუ კი შენ მუშაობ დაკვეთებზე. აი ქალბატონ ნანაში ბიზნესმენი არის ის, ანუ საქმიანი ადამიანი ნაწილობრივ არის შემოსული. აი ამ დაკვეთის ბოლომდე ვერ ეგუება ამ ცნებას, იმიტომ რომ როდესაც დაკვეთას ღებულობს, ამბობს, რომ ეს ჩემი თოჯინები აღარ არის. მე აღარ ვაკეთებ იმას ისე, როგორც უნდა ვაკეთებდი. თუმცა შემოსავლის წყარო სხვა შეიძლება გაჩნდეს ესეთ შემთხვევაში, ის უკვე მას ესე რომ ვთქვათ, შეგირდებით ყავს მოსწავლეებიც, რომთაგან რამდენიმე საკმაოდ კარგი მეთოჯინეც არის, მასთან ერთად ღებულობენ გამოფენებში მონაწილეობას. ამ თოჯინების ფასი საკმაოდ მაღალია, გიორგი. შეიძლება მოგეწონოს, ხელი მოკიდო, მაგრამ ჩვენ როცა დავდიეთ გადაღებაზე, აი ის ქონდა გაფაციცებულები ვიყავით მეც და ოპერატორიც, რომ რაიმე არ გვეთკინა რომელიმე თოჯინასთვის, იმიტომ რომ მათი ფასი იწყება სადღაც $200-დან და ადის ზემოთაც კი. და ვიცი რომ ზოგიერთი გარდა იმისა, რომ ეს ხელით ნაკეთობა, მეტიც. მიუხედავად იმისა, რომ ეს ხელით ნაკეთობაა და თავისთავად უკვე ძვირადღირებული პროდუქტია, ამას ემატება ის, რომ ის არ აკეთებს ჩვეულებრივი რიგითი მასალისგან, ჩვეულებრივი ქსოვილი, ყველაფერი ძვირფასი უნდა ქონდეს. როგორი ექიმია და როგორი ოფთალმოლოგია ქალბატონი, ანუ ბიზნესთან დაკავშირებით გავიგეთ, თან მეორე მხრივ ააწყო, ნახე პროცესი, ანუ შეგირდები ყავს, უმზადებენ, დაწუნებული ვარ რაღაცებს გეგმავს. თავისი ძირითადი პროფესიისთვის აი სამსახურია. კითხე კიდეც იცით, აი რამდენად იყო ექიმა თქვენი თავი ამ პროფესიაში. მითხრა რომ მე მომწონს, იმიტომ რომ ბავშვებთან მუშაობ. მომწონს რომ ეს არ არის სტრესული, აი თქვა ისეთი როგორც არის ქირურგია და ასე შემდეგ, ხო? მომწონს ეს და მithumetes მომწონს, როდესაც თქვა ერთი თვის, ორი თვის შემდეგ ჩემთან მოყავთ პაციენტი ბავშვი და მკურნალობის შედეგსაც ხედავ. მაგრამ მას ეტყობა რომ ის სხვა ცხოვრები ცხოვრობს, იმიტომ რომ გზაში როდესაც მოვდივარ, როდესაც წვევი მაღვიძებს ის ფიქრი, რომ აი ის მელოდება იქ, რომელიც დასამთავრებელია, რომელსაც თქვათ კაბა უნდა შევუკე. ხო, აშკარად. სხვა ძალიან ეხმარება აი ახალი თაობის ის როგორ მოყვება. მისი შვილი, რომელიც საქართველოში არ ცხოვრობს, არქიტექტორია ის მისი რჩევა იყო, რომ აიყვანა მოსწავლეები. მისი რჩევა იყო, რომ სოციალურ ქსელში გამოეფინა ეს ყველაფერი. ანუ ის უწყობს ფეხს და კარგ რჩევებსაც იზიარებს. მიუხედავად რაღაცა ეგრეთ წოდებული ლაქშერის სეგმენტისა, რაც ქალბატონ ნანას აქვს შერჩეული, რაღაც ბიზნეს პროცესთან მაინც გვაქვს საქმეც. ძალოვნებურად გამოვიდა. ეხლა მალე ალბათ სადღაც ნოემბერში ის პერსონალური გამოფენისთვის ემზადება. მისი თოჯინები არიან უკვე მოგზაურობენ და საცხოვრებელი მისამართიც აქვთ რამდენიმე ამერიკაშია, ჩინეთშია, ინდოეთშია, რუსეთში ბევრია, გერმანიაში ერთი სიტყვით მოედნენ ქვეყანას.
თოჯინები იცინიან ნანა ყაულაშვილის ისტორია და ჩვენი პრემიერად საქმიანებისა, आज უკვე საქმიანი დილის ეთერში. მოდი ვნახოთ მანნა მაჯგაძის კიდევ ერთი ისტორია საქმიანებზე. ჩემმა დამ სკოლიდან მოიტანა ამბავი, რომ მასწავლებელმა თქვაო, რომ თოჯინასო თუ კარგად მოეფერებიო, გაცოცხლდებაო. მასწავლებელმა რახან თქვა ახლა ეს უკვე. ვფრთხილდებოდი, ვაძინებდი, გავაღვიძებდი, ცივნიავს სხვა არ ვაკარი. თამაშით არა, ვცდილობდი, რომ შემეკერა იმისთვის სამოსი. რო გავიზარდე ახლა უკვე, ისეთი ძალით შემოიჭრნენ ჩემ ცხოვრებაში ესენი, რომ ცოცხლები ვითარია. ეს მშველის ძალია, მშველის იმაშიც, რომ აი ტელევიზორში რომ არის რაღაც ახალი ამბები, რაღაცებს რო აცხადებე. მე საერთოდ თუ ვაკეთებ, ჩამესმის არაფერი, აბსოლუტურად. აქ არა ვარ. ასე შეიცვალა ერთჩვენიერ დღეს მისი გარემო, საქმიანობა. სახლში კი ერთმანეთის თანმიმდევრობით გაჩნდნენ usახელო თოჯინები. თოჯინები, რომლებიც არ იცინიან, მაგრამ ოცნებობენ. ნაკლებად აიცინიან, საერთოდ რაღაცით შინაგანად მგვანან მე. არც ტირიან, უფრო აი დაფიქრებულები არიან და მეოცნებები არიან. პირველი თოჯინა შულს გაუკეთა, რბილი, თბილი, მატყლის. 90-იანებში სხვა არაფერი შეუებოდა. გაყიდვა სცადა, გაიყიდა, 10 წელი კერავდა და ყიდდა. მერე მობეზდა რაღაც ახალი საინტერესო და უფრო რთული მოუნდა გაეკეთებინა. ინტერნეტის ეპოქაც წამოეშოლა და ინტერნეტიდანვე გამოიწერა პირველად მასალა. დაიწყო და ახლა უკვე 100-ზე მეტ ხელნაკეთ საკოლექციო თოჯინას აწერია ნანა ყაულაშვილი. რამდენი მწვანეა და დღეს პირველი ნაწილი პროფესიას მიაქვს. იმ პროფესიას, რომელიც მშობლებმა შეურჩიეს. მუსიკოსობა უნდოდა და უთხრეს, მეორე ელისო ვირსალაძე ვერ იქნებიო. ხატვა უნდოდა და უთხრეს, დიდი მხატვარი ვერ გახდებიო. და ისიც დანებდა. სამედიცინოზე ჩააბარა. ცხოვრებაში ყველაზე იოლად ლეგენდად ქცეულ სამედიცინოზე მოწყობა ყველაზე მარტივად გამოუვიდა. ფიზიკის ერთი გამოცდით. მაინც კვაყოფილია, ბავშვთა ოფთალმოლოგია, ნაკლები სტრესი და ბავშვები, როცა მკურნალობის შედეგს ხედავს, მოსწონს, მაგრამ მაინც ყველაზე ხშირად იმაზე ფიქრობს, ვინც სახლში ელოდება. თოჯინები თამაში არ უყვარდა, ძალიან პატარა მისწავლა მეზობლის ქალისგან ქსოვა, კარგვა, კერვა, ხელსაქმე ამ საქმეში გამოადგა, ისევე როგორც სამედიცინო ინსტიტუტში ნასწავლი ანატომია. მისი თოჯინები ნელ-ნელა იხვეწებოდნენ. თავიდან მარტო სტატიკურები იყვნენ, მერე კიდურები აამოძრავეს, ბოლოს მექანიკურებიც გახდნენ. ყველაზე საინტერესო მუშაობის დაწყების პროცესია. სიუჟეტი, რომელიც იბადება. გოგონა, რომელსაც დაბადების დღეზე მხოლოდ ერთი საჩუქარი აჩუქეს. ბიჭი გალიით, ან ლოკოკინაზე მჯდარი სურვილების ამსრულებელი, ნელა რომ მოდის და ყველაზე პატარა სურვილი რომ მოაქვს. გოგონა წითელი ვარდები და ვარსკვლად მრიცხველი. ასეთ სტილს ქვია მაროტე, ფრანგული ძველი. ფეხები და ხელები არ უნდა ქონოდა და ეს იყო რა? აი ეს ჩხარუნობს, ეხლა ეს ისეთი ძალიან არ ჩხარუნობს, იმიტომ რომ არ იყო აქ ისინი. და ფრანგ ქალებს წვეულებებზე ძველად ჭერიათ ეს და ყურადღება რომ უნდათ რომ მიექციოთ ესე, გააჟღრიალებდნენ და გააჟღრა მაროტე არის ესეთი. მუშაობა ორი კვირა ან რამდენიმე თვე გრძელდება, გააჩნია ზომას და სირთულეს. სიუჟეტი ჩდება, მაგრამ კეთების დროს შეიძლება სულ სხვა სახე, განწყობა გამოვიდეს. ან უკვე შერჩეული ქსოვილი და ტანსაცმელი უბრალოდ არ მოირგოს და გაჩიუდდეს. წინასწარ მაქვს ეს ქსოვილები, შევარჩიე, შევიძინე, ფერთა გამა დავალაგე ერთად და ვფიქრობ, აი ამას გავაკეთებ და აი თავზე მივადებ. არ იცმებს, არ უნდა, ნუ. არ უხდება არაფრით და მე კი, ბრაზდები ხომე, რა არ მოგწონს ახლა, ვეუბნები ხოლმე და მე რაღაცა სხვას ვცდილობ. ამ სამოდელო სახლის მთავარი დიზაინერიც და მკერავის თვითონაა. კერვა და ქარგვა კიდევ ცალკე სიამოვნება. რაც უფრო პატარაა ქუდი, კაბა, მოსასხამი, ან კაბის ქვეშ ჩასაცმელი საცვალი, წინ და ხელთათმანი თუ ტყავის ფეხსაცმელი, ეს უფრო სახალისოა და ნერვის ერთი უჯრედიც არ ტოკავს მაშინ. პირიქით, ყველაფერს წყდება. მათთვის არაფერი ენანება და როცა შულთან მიდის გერმანიაში, დაბრუნებული ხვდება, რომ თოჯინებისთვის უფრო მეტი რამ ჩამოაქვს, ვიდრე თავისთვის. ქსოვილი ძაფის აღებავით მაბროში მძივი და მაქმანი. ქსოვილებში ვცდილობ, რომ ძვირფასი ქსოვილები გამოვიყენო, განსაკუთრებით ბარხადი, იმიტომ რომ საკმარისია ჩააცვა უბრალო ქსოვილი, მოკლა ვამითი ყველაფერს და შენჩრალ შრომას გადაყრი წყალში. ახალს რომ გავაკეთებ და დავამატებ, დავდგავ აქ, ხო? სამსახურში რომ უნდა წავედი ან სადმე შემოვიხედავ. აბა ეხლა წყნარად იყავით, არ ეჩხუბოთ ამ ახალს და ჩემი ქარი სული წინის ხოლმე ამაზე.
პირველი თოჯინა სალონში ჩააბარა, როცა დაურეკეს და უთხრეს 800 ლარად გაიყიდაო, ვერც გაოცდა. თუმცა ეს საქმე ბიზნესად მაინც ვერ აქცია, რასაც აკეთებს გასაყიდად ენანება, თუმცა მისმა თოჯინებმა მაინც დაიწყეს მოგზაურობა გამოფენები საქართველოში, ჩეხეთსა და გერმანიაში და მალე თოჯინები საცხოვრებლადაც გადავიდნენ სხვადასხვა ქვეყნებსა და კონტინენტებზე. ჩინეთში ერთი, ინდოეთში, რუსეთში ბლომად ბევრი, ამერიკაშიც რამოდენიმე არის, გერმანიაშია, ბაქოშია, ბევრგან არიან კი. პირველი მოსწავლეებიც გაჩნდნენ, სხვა კურსია პატარებისთვის და სხვანაირად სწავლობენ უფროსები. ბევრია ისეთი, ვისაც სამსახურის დამთავრებული აქვს, შვილებიც გაზრდილი ყავს და ახლა საკუთარი სიამონებისთვის სწავლობს. ამ საქმემ გატაცება იცის, შეიძლება დაგაღამდეს, დაგათენდეს, მაგრამ არის მომენტი, როცა მათაც გაურბის, თუმცა შემდეგ მდგომარეობიდან ისევ მათ გამოყავთ. ყველა მათგანი მისთვის ძვირფასია, ამის პირდაპირი და ირიბი გაგებითაც. თითოეული მათგანი ერთადერთი და განუმეორებელი, ესევე როგორც ის ახალი, რომელიც ჯერ მაგიდაზე არც ნაქვთიერი ტყობა და არც ხასიათი. ახლა ცოცხლდება თავისნაირების თანდასწრებით. ჯერ კიდევ არ იცის, ვინ იქნება, როგორი, რანაირი, როგორი თავგადასავალი ექნება და საბოლოო მისამართი რა ექნება. დაახლოებით ერთ თვეში, უფრო ზუსტად 9-11 ოქტომბერს თბილისში ტრადიციული არბიტრაჟის დღეების მასპინძელი აღონიზება საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატასთან არსებული საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის ორგანიზებით და ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით უკვე მე-6 წელია ტარდებოდა მისი მიზანი არბიტრაჟის სფეროში საერთაშორისო დონეზე არსებული სიახლეებისა და მიდგომების განხილვაა. დავების გადაწყვეტის როლი ქვეყნის ეკონომიკაში თბილისში GIAC-ის არბიტრაჟის დღეები 2019 ბიზნესის ახავს საქართველოს როგორც საერთაშორისო არბიტრაჟისადმი მეგობრულად განწყობილი ქვეყნის წარმოჩენას და ამ სფეროში რეგიონულ ჰაბად ჩამოყალიბებას. წელს არბიტრაჟის დღეები რამდენიმე ღონისძიებას აერთიანებს და დღის წესრიგზე თუ მის მიზნებზე დეტალური ინფორმაციას BKNG საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის გენერალური მდივანი მოგოწვის და ჩაგვეყენებს საქმის კურსში დილამშვიდს ბატონო მექანიკა რომხაშენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში გილოცავთ რომ უკვე მე-6 წელი ეს არბიტრაჟის დღეები ტარდება და ცხადია რომ ინტერესის თქვა ყოველწლიურად ალბათ მზარდი ამაზე კითხავთ ღონისძიების დეტალებს, მაგრამ მიზნებზე დასაწყისში უნდა დავიწყოთ საუბარი. ამ ასე თქვათ მე-6 ტრადიციული არბიტრაჟის დღეების მიზნები რა არის მთავარი? მადლობა პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ასე აქტიურად არაერთი წელია თქვენ გვაშუქებთ და თანამშრომლობთ ამ კუთხით. ნამდვილად მისასალმებელია და თქვენ აღნიშნეთ, რომ 6 წელი ეს არ არის უკვე ცოტა
პერიოდი და ნამდვილად ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ მოვიპოვეთ ის სახელი, რომ ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპაში, დასავლეთ ევროპაში, თუნდაც აზიისა და სამხრეთ ის ქვეყნებში უკვე გვაქვს ის სახელი, რომ ამ რეგიონში აღნიშნული ღონისძიება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეგიონის მასშტაბით და ეს აქ შეიძლება თქვათ მონიშნო კალენდარზე ამ პერიოდში საქართველოს ჩამოსვლა და მიიღო ძალიან კარგი ინფორმაცია. მიზანი ზუსტად აიხა, იმიტომ ახსენე, რომ ზუსტად არის ის, რომ ქვეყანაში ეს არა მხოლოდ ჩვენი, არამედ ალბათ იცით, რომ ქვეყანაშიც და ხელისუფლებაც ძალიან აქტიურად არის ჩართული იმაში, რომ რაიმენაირად საქართველოს დატანილი იყოს რეგიონში, როგორმე მოხდეს რაღაც ცენტრი, სადაც მოხდება დავის გადაწყობა და ზუსტად დავების გადაწყობის კუთხით ჩვენი ინსტიტუტი აქტიურად არის ჩაბმული და იმ საერთაშორისო კონტაქტებით, საერთაშორისო პოზიციონერები და ზუსტად ერთ-ერთი ეს ღონისძიება არის ერთ-ერთი ის საფუძველი და ერთ-ერთი ის კომპონენტი, რითაც ვახდენთ პოზიციონირებას, რომ საქართველოს გვინდა გახდეს რეგიონში დავის გადაწყობის ცენტრი. რა გაკეთდა ამ წლების განმავლობაში, აი 6 წლის განმავლობაში, როცა კონფერენციაც არის, ასე ვთქვათ, ბევრი ადამიანის ყურადღების ცენტრშია და მათ შორის თქვენს ახსენეთ, რომ ვთქვათ, მთავრობაც მუშაობს, რომ რაღაც ჰაბი გახდეს დავის გადაწყობის ცენტრი. არბიტრაჟის მიმართულებით დღეს რა ეტაპზე ვართ? სად უნდა ვიყოთ და სად ვართ? კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ აქ ცოტა ეს რა თქმა უნდა არ არის კომპლექსური საკითხია, არ არის რომ თქვათ, ერთ წელში ჩვენ მოვახდენთ და იგივე სოფლიოში დიდ ცენტრებს, იგივე სინგაპური, პარიზი, ლონდონში ჩვენ ჩავანაცვლებთ, ან ვიქნებით მათ დონეზე, ნამდვილად არა, მაგრამ ეს არის ეტაპობრივად ყოველწლიურად გასაკეთებელი საქმე. თუნდაც ის 6 წელი, რომელიც ჩვენ ვაკეთებთ და დღეს, თქვათ, იგივე ინტერნეტ სივრცეში, არა მარტო ინტერნეტ სივრცეში, სხვადასხვა ფორუმებზე ის რომ საქართველოში თქვათ, ის საქართველოს საერთაშორისო არბიტრაჟის ცენტრი არის რეგიონში ერთ-ერთი დასაყრდენი და თუ გარკვეული ფორუმები, ღონისძიებები იმართება და რეგიონიდან ჭირდებათ ჩართულობა, რა თქმა უნდა, ყოველთვის მომართვიანობა არის ჩვენი საარბიტრაჟის ცენტრის. ფორუმების მიღმა რეალურად რას აჩვენებს თუნდაც ამ 6 წლიანი სტატისტიკის მონაცემები? რამდენად მზარდი არის თუნდაც ადგილობრივად მოთხოვნა საარბიტრაჟო დავების გადაწყვეტისა? რამდენად მოახერხეთ ის, რომ ბევრი წლის განმავლობაში დაგეგმილი და ნასაუბრალი იმასთან დაკავშირებით, მათ შორის კანონმდებლობა უნდა ყოფილიყო უფრო მოქნილი, კიდევ უფრო აქტიური უნდა ყოფილიყო, რომელსაც რამდენჯერმე გადაიწია, რეალურად სიტყვა ქცეული იყო საქმე, ანუ სურვილი ხო არ შეიძლება რომ მხოლოდ ფორუმით იყოს საქართველოს პოზიციონირებული. აი რა სტატისტიკა გვაქვს ბოლო წლების თუნდაც პროგრესის საჩვენებლად? ნამდვილად სწორი კითხვა და აი ეს ყველაფერი ეს ფორუმები აქტიობა და აღონიცებები ემსახურება ზუსტად იმას, რომ შემდეგ ეს გარდაისახოს დავების საქმეში და საქმე რა არის, რომ ინსტიტუტმა გამოახდინოს დავის ადმინისტრირება და მეორე მხრიდან ბიზნესი დავები გადაწყვიტოს არბიტრაჟის მეშვეობით, რაც უპირატესობაზე ვსაუბრობთ ჩვენ ის არის, რომ პირველი რაც არის ეს არის რა თქმა უნდა სწრაფი, ეს არის ის არბიტრები, ვინც მათ უნდათ რომ ყავდეთ და პროფესიონალურ პროფესიონალურ დონეზე. რაც შეეხება სტატისტიკას და რეალურად იმ შედეგს, რაც შედეგით შეიძლება გქონდეს ჩვენ აღნიშნული ფორუმების და ღონისძიებების შედეგად, არის ის, რომ თქვა თუნდაც ჩვენ საარბიტრაჟო ინსტიტუტში დავების რაოდენობა არის გასამაგებული. ანუ თუ ბოლო წლებში რა თქმა უნდა არბიტრაჟი ეს არ არის რაღაც ეს ბიზნესი არ არის, ეს არის ცოტა ძალიან სპეციფიკური თემა. მაგალითად აი სტატისტიკურად ეს მარტო ჩვენთან არ არის სხვა საერთაშორისო ცენტრებიდანაც არის ეს ნიუანსი, რომ გარკვეული პერიოდში დადებული ხელშეკრულებაში ჩადებული საარბიტრაჟო შეთანხმებები, ანუ დავის წარმოშობისთვის სავარაუდოდ ალბათ 4-5 წლის წელი ჭირდება, ეს საშუალოდ აღებული ციფრები და შესაბამისად აი ჩვენ უკვე აი ამ პერიოდში ვიღებთ შედეგს, რომ წელს მოდის დავები, რომელიც 2 წლის წინანდელი, 3 წლის წინანდელი დადებული ხელშეკრულებებიდან წარმოშობილი გარკვეული დავები. ამდენად დროს საჭიროა სტატისტიკა რა თქმა უნდა დამაკმაყოფილებელი და ზევით ამსვლელი. ამ სტატისტიკიდან მაგალითად ერთი არის ის, რომ 65% ჩვენ საარბიტრაჟის ცენტრში არის საერთაშორისო დავა, ანუ გულისხმობთ, რომ კომპონენტი ერთი მხარე მაინც არის უცხოელი, ესეც მდგრადია. აქედან ეს არის ჩვენი მიმართულება, რომ ის სანდოობის ნაწილია თუ ჩვევის მათ შორის იმისა, რომ საქართველოში თქვათ არ არის იმდენად მიღებული ჯერ საარბიტრაჟო დავების გამოყენება და ჩვენთვის ჯერჯერობით მაინც ცოტა უცხო და ზუსტად მადმივდივართ, რომ ჯერჯერ ნაჯვარი არის, რომ ზუსტად ხშირ შემთხვევაში უცხოელი პარტნიორი კარნახობს, რომ გვინდა არბიტრაჟი და შემდეგ
თანხდება და საერთაშორისო დონეზე არბიტრაჟი ყველაზე აპრობირებული 90%-იანი ჩადება აქვს საერთაშორისო ტრანზაქციებში და იმის შემდეგ რა თქმა უნდა ორ ქართველ შორისაც არის რა თქმა უნდა დავები და ისინიც მოდიან უკვე ძალიან ხშირად ხდება რომ სამშენებლო კომპანიები და სამშენებლო სფერო თლიანად გადასული ამაზე არის კორპორატული დავები და რა თქმა უნდა ვაჭრობის კუთხით და შესაბამისად ანუ ნელ-ნელა ბიზნესი ამას ხდება მოწონს პროცესით კმაყოფილია არაფორმალური ერთ ინსტანციანი სასამართლო ბევრი უპირატესობები აქვს ჩვენ საკანონმდებლო ბაზა როცა ვამბობთ რომ გვინდა რომ ვიყოთ ჰაბი თუნდაც რეგიონული მასშტაბით და ჯერჯერობით სინგაპური იქნება პარიზი თუ სხვა რომელიმე საერთაშორისო ცენტრი იყო თქვა კონკურენციაში ვერ შედიოდნენ მაგრამ რეგიონის მასშტაბით რატომაც არა შეგვიძლია გქონდეს პრეტენზია თუნდაც ხვალ რომ რაღაცა ნაწილში მოვიზიდოთ ამ შემთხვევაში დაინტერესებული ადამიანები. საკანონმდებლო დონეზე ყველაფერი გამართული გვაქვს აიმისოთ, რომ ეს სურვილი რეალურად იყოს განხორციელებული? სიმართლე გითხრათ, რეალურად ჩვენი არბიტრაჟის კანონმდებლობა, რომელიც უშუალოდ არის გამოიყენება პროცესის განმავლობაში, სრულად არის შესაბამისი უნსიტრალის, ანუ გაეროს მიერ დადებული მოდელურ კანონთან. და 70 ქვეყნამდე და 120 კანონმდებლობამდე იყენებს ამ ბაზას, რომელიც ჩვენი ერთ-ერთი წევრი ვართ 2015 წელს თქვენ იცით ალბათ რომ ცვლილებები შევიდა მაქსიმალურად მიუახლოვდით, რომ ამ კუთხით თამამად შეგვიძლია ვთქვათ რომ რაც შეეხება კადრებს, იმიტომ რომ თქვენ უცხო ენოვანი თქვათ კომპანიები ახსენეთ, აი ამ ნაწილში რამდენად არის მზად საარბიტრაჟო ასოციაცია წევრები საიმისოთ რომ თქვათ უფრო მეტ კლიენტს გაუმკლავდნენ სურვილის შემთხვევაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ როგორც იცით, ანუ უცხოენოვანი დავები, უცხო კანონმდებლობა რომ შეიძლება ითვალისწინებდეს ერთ-ერთი დავა და თქვა თუნდაც ჩვენ გავუკეთოთ ადმინისტრირება და საქართველოში იყოს ეს დავა წარმოებული. აქ არბიტრაჟის თავარი უპირატესობა არის ის, რომ ნებისმიერი არბიტრი, რომელიც მათ აქვს სურვილი რომ ენდობიან რომ ეს არის პროფესიონალი შეიძლება აერჩიონ. ანუ ჩვენ უბრალოდ გვინდა თქვათ რომ ჩვენს არბიტრაჟის ცენტრში გვაქვს სია, ღია სია, სადაც სარეკომენდაციო ხასიათის არბიტრები არის მოხვედრილი და ეს მოხვედრას თავის პროცედურას გააჩნია, მაგრამ გარდა უცხოელებისა, რა თქმა უნდა, ქართველებზე აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ რეგიონული გვაქვს და ქართული ნიუანსი ელემენტი ხშირად არის. აქ ამ კუთხით ყავს ჩვენ საკმარისად, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის პრობლემა. ამაზე შემიძლია ვთქვა, რომ არსებობს საქართველოს არბიტრაჟ ასოციაცია, რომელშიც მათ შორის ჩვენც დიდი წვლილი მიგვიწვევს და მათ შორის მეც ვარ საბჭოში წევრი, რომლებიც აქცენტირებული ვართ თვითონ არბიტრების გადამზადებაზე და კვალიფიკაციის ამაღლებაზე. ღონისძიებასაც რო დაუბრუნდეთ. კი ბატონო, მოვყვეთ რაღაც დეტალები, მაგალითად რა ფორუმზე რა ღონისძიებები დაგმილი იქნება რაღაც განსხვავებული, ხო? რამდენიმე დღიანია და შესაბამისად სხვადასხვა დღეს სხვადასხვა დატვირთვა ექნება. რა დატვირთვა ექნება, ვინ არიან მისი სტუმრები და არის აი ამ გამოწვევების საპასუხოდ რეალურად რა კეთდება ამ ფორუმის განმავლობაში? კი, ანუ თქვენ ალბათ ახსენეთ, რომ ეს ღონისძიება კონფერენცია ფორუმი ეძღვნება ზოგადად არბიტრაჟის გადაწყვეტის მექანიზმებს ქვეყნის ეკონომიკაში და ძალიან დიდი როლი აქვს ამ კუთხით. შესაბამისად, მთელი ეს თემატიკა არის მორგებული ამაზე. ჩვენი ღონისძიება არის ძირითადი კონფერენცია არის ორდღიანი, თუმცა ამას მოსდევს დამატებითი გარკვეული პატარა სემინარები, ვორქშოპები, მათ შორის იუსტიციის სამინისტროში იმართება გარკვეული ღონისძიებები, რომელიც ფაქტორთა კვირეულს მოიცავს ეს ყველაფერი სხვადასხვა აუდიტორიისთვის და ასევე თემატურად. მათ შორის არის მაგალითად უზენაეს სასამართლოსაც ძალიან საინტერესო ღონისძიება იქნება, რომელთაც 9-ში გაიხსნება და სოფიოში ძალიან ცნობილი პროფესორები, დოქტორები მიიღებენ მონაწილეობას, მათ შორის ჩვენი უზენაესი და აპელაციის მოსამართლეები წარმოვიდნენ ქართულ რეალობას და ქართულ პრაქტიკას გააცნობენ. შემდეგ უკვე ამოვა მთლიანი ღონისძიება, მთავარი ღონისძიება, რომელიც ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის რომ ერთი პანელი მიეძღვნება პარიზის ICC-ის საერთაშორისო სავაჭრო პალატის არბიტრაჟის სასამართლოსა და ჩვენი საერთო პანელ დისკუსია იქნება, რომელშიც გავაცნობთ ICC-ის რეგიონალურ პოლიტიკას, საქართველოს ქვეყნის პრეზენტაციას გავაკეთებ და მათ შორის ჩვენი კუთხით ჯიაკი წარმოადგენს სიახლეებს, რა გავაკეთეთ, როგორი მიმართულება და ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა თქვენიც ალბათ, რომ მთავრობასა და ICC-ის შორის არის მემორანდუმი დადებული და ამის ფარგლებში ვახორციელებთ ამას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასოცირების კუთხით. ბოლო დღის საღამოს ასევე ახალგაზრდებისთვის არის ძალიან
მნიშვნელოვანი ვორქშოპები გამართული და რაც ყველაზე კარგია, რომ ჩვენ ძირითადად თუ ამ 6 წლის განმავლობაში ევროპიდან ყოფილი დესეთის ქვეყნებიდან იყვნენ წარმოდგენილი, ამჯერად მივიღეთ თქო მაგალითად ქვემოთ არაბეთის კუთხიდან, კატარიდან, საუდის არაბეთიდან ხალხი მოდის მონაწილეები თავის ინიციატივით და სურთ რომ რაღაცა ამ რეგიონში მიხვდნენ როგორია, იმიტომ რომ იურიდიულ სამყარო მაინც თვითონაც ეძებს კლიენტებს და ასეთი ფორუმები არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ კავშირებისთვის, ნეტვორკინგისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით, იმიტომ რომ დავის გადაწყვეტის სფერო მაინც ცოტა გამოყოფილია ხოლმე იურიდიულ ცლიან დიდ დარგში და თვისი უპირატესობაც არის მათ შორის ასეთი. კი და პოზიციონირება ხდება ხოლმე დავების მიმართულებით. 9-ში იწყება საინტერესო ღონისძიებები იქნება 11 ოქტომბრის ჩათვლით. მე წარმატებას გისურვებთ და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარს უკვე მე-6 ფორუმზე. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ბექა ინჯიას საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის გენერალურ მდივანს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა სულ სხვა თემაზე ვინაცვლებთ. ამისთვის თათია ჩაფიჩაძემ იშრომა თეთრი წყაროში საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის პირველი ფორუმი გაიხსნა. ფორუმზე ერთი დღის განმავლობაში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ქვემო ქართლის მუნიციპალური თვითმმართველობების საზოგადოებრივი გაერთიანება საფრთხის კომიტეტის და კომპანია RMG-ის მიერ ორგანიზებული კომპლექსური ღონისძიება დამსწრე საზოგადოებას კულტურული მემკვიდრეობის ყველა მიმართულებით ქვეყანაში მიმდინარე პროცესები და მთავარი გამოწვევები გააცნეს. ფორუმის დეტალები სწორედ თათიას მომზადებულ სიუჟეტში უნდა ვნახოთ. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტი საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის პირველ ფორუმს მასპინძლობდა, რომელიც კომპანია RMG-ის ფინანსური მხარდაჭერით გაიმართა. ფორუმი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვისა და მოვლა პატრონობის მხრივ საზოგადოების ფართო ფენების ცნობიერების ამაღლებას და მათი ჩართულობის უზრუნველყოფას ისახავდა მიზნად. ღონისძიებას საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს, ქვემო ქართლის მუნიციპალური თვითმმართველობებისა და საყდრისის კომიტეტის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ზურაბიშვილმა ქალაქის ცენტრში წარმოდგენილი პავილიონები დაათვალიერა და ძეგლთა დაცვის პროცესში საზოგადოებისა და ბიზნესის ჩართულობის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ეს არის მოტანილი ჩვენამდე ჩვენი წინაპრების მიერ და ჩვენი მოვალეობა არის, რომ ეს ჩვენ გადავცეთ შემდეგ თაობებს. გადავცეთ უკეთეს მდგომარეობაში, გადავცეთ ისე, რომ შეგნებულად ვიცოდეთ, რას ვიცავთ და რატომ ვიცავთ. და მინდა რომ RMG-ს ამიტომ გადავხადო მადლობა აქა, რომ შეძლო წინყურება, დახმარება და იმის გაკეთება, რომ ჩაერთოს იმ საქმეში, იქნება ეს გარემოდაცვა, თუ ეს იქნება ძეგლთა დაცვა, რომელიც არის ამ ქვეყნისთვის და ამ რეგიონისთვის ძალიან საჭირო და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ საქმეს გააგრძელებენ. ფორუმის მსვლელობისას წარმოჩენილი იყო კულტურული მემკვიდრეობის როლი სათემო გაერთიანებების მდგრადი ეკონომიკური განვითარების საქმეში. ორგანიზატორების უმთავრეს ამოცანას კი ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლების მიმართ ბიზნეს სექტორის ინტერესის გააქტიურება წარმოადგენდა. ამ მხრივ აღსანიშნავია კომპანია RMG-ის აქტიურობა, რომელსაც ეროვნული მნიშვნელობის 7 ძეგლის რეაბილიტაციისთვის 2 მილიონამდე ლარი აქვს გამოყოფილი. კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა მიმდინარე და დაგეგმილი აქტივობების შესახებ ფორუმის სტუმრებს დეტალური ინფორმაცია წარუდგინა. კომპანიას აქვს გაშლილი ფრონტი აქტივობების თვალსაზრისით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ფუნდამენტალური არის კულტურული მემკვიდრეობის პროექტები, რომელიც ეხმიანება რეგიონში, ესე იგი აღდგენილ ინფრასტრუქტურას, განახლებულ ძეგლებს, რომლებიც ამ მომენტისთვის ისეთ რთულ მდგომარეობაშია უმეტესობა. სამომავლო გეგმები გვაქვს 4 წელიწადზე გაწერილი, რომელშიც 2 მილიონ ლარამდე იხარჯება. შემდგომი ფინანსირების საკითხებიც ასევე არ იქნება დღის წესრიგიდან მოხსნილი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჯამში დაგვანახა, რომ გვაძლევს განახლებულ ინფრასტრუქტურას, რომელიც შემდგომში ტურიზმს მოემსახურება ჩვენ რეგიონში. ფორუმის ფარგლებში საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის მთავარი წარმოდგენი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო იყო, რომელმაც მოქალაქეებს უწყების ყველა ძირითადი მიმართულება გააცნო. ბოლო წლების განმავლობაში ჩატარებული სხვადასხვა აქტივობების შესახებ დამსწრე საზოგადოებას ინფორმაცია მიაწოდეს საყდრისის კომიტეტის წარმომადგენლებმა, რომლებიც ფორუმის ინიციატორები და თანაორგანიზატორები იყვნენ. ორი მიზანი ჰქონდა ამ ასე ვთქვათ ფორუმს, ერთი რომ
ფართო საზოგადოებისთვის უფრო ცნობადი გამხდარიყო კულტურული მემკვიდრეობა და მეორე რომ ფართო საზოგადოებისთვის ცნობადი გამხდარიყო თეთრი წყარო როგორც უნიკალური დასახლება და დაბა. კომპანია RMG-მ დააფინანსა და ძალიან მნიშვნელოვანია და იმედი მაქვს რომ ეს გადამდები იქნება სხვა კომპანიებისთვის. ჩვენ ვფიქრობთ რომ ასეთი ღონისძიებები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ქვეყანაში აღარ დადგეს არჩევანი ბიზნესი თუ მემკვიდრეობა, კეთილდღეობა თუ მემკვიდრეობა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენს მიზანს წარმოადგენდა ქვემო ქართლის კულტურული მარშრუტების პოპულარიზაცია. მიუხედავად იმისა, რომ ქვემო ქართლი არის არა მარტო უძველესი ოქროს და უძველესი ევროპელი სამშობლო, არამედ უძველესი ღვინის სამშობლოც, რატომღაც გაურკვეველი მიზეზების გამო ის ნაკლებად არის ცნობილი როგორც ტურისტული მხარე. გარდა ამისა, ჩვენ ასევე გვინდოდა თეთრი წყაროს როგორც ძალიან უნიშნელოვანესი და ძალიან კარგი ქალაქის ასევე პოპულარიზაცია და გვინდა რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახოს ეს ქალაქი, ნახოს ეს მხარე. ფორუმზე რეგიონის თვითმმართველი ერთეულების სპეციალური სივრცეებით იყვნენ წარმოდგენილები, სადაც ტრადიციული რეწვისა და აგროსამეწარმეო პროდუქტებთან ერთად ეთნოგრაფიული მასალებიც გამოიფინა. ცალკე სივრცე დაეთმო აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებისა და არტეფაქტების ამსახველ მასალას. ძალიან საინტერესო გამოვიდა და ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობა, იმიტომ რომ თვითონ ხალხი, მოსული ხალხი ძალიან დაინტერესდა ჩვენი კუთხით და ხედავ რომ ჯერ ორგანიზება არაჩვეულებრივი, ყველანაირად ხელი შეგვიწყეს, რომ ძალიან კომფორტულად ვიგრძენით თავი, ძალიან შინაურულად, ძალიან მშვიდად და მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა გაგრძელდეს და ძალიან კაი მესიჯია საბმავლოდ. ძალიან ლამაზი დღე იყო, დღეს ძალიან კმაყოფილი ვარ. ეს რა თქმა უნდა თეთრი წყაროს რაიონს უფრო გამოაცოცხლებს და ესეთი ფორუმები რო ჩატარდეს ბევრ რაიონში უფრო დაკავშირდება ერთმანეთთან ხალხი და უფრო კარგი იქნება ერთი სიტყვით და ამ ყველაფერს RMG უძღვებოდა და მე მინდა RMG-ს უღრმესი მადლობა რომ ასეთი ლამაზი დღე გვაჩუქა სოყვალას. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში გამართული პირველი ფორუმი ერთდღიანი იყო და ის საესტრადო კონცერტით დასრულდა. ორგანიზატორების ინფორმაციით კულტურული მემკვიდრეობის ფორუმი ტრადიციულ სახეს მიიღებს და ქვეყნის ყველა რეგიონში მოეწყობა. საქმიანი დილა ახალ სეზონზეც აქტიურად გააგრძელებს სტარტაპების მხარდაჭერას და ამჯერად ბიზონჯიზე უნდა მოგიყვოთ და ლევან თაღიაშვილი გვერდება ტრადიციულ სტუმრებთან ერთად, რომელიც გაგვაცნობს ჯიტას გრანტების მურიგ გამარჯვებულს. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დილა მშვიდობის. სტარტაპი ბიზონჯი, რომელზეც ახლა უნდა ვისაუბროთ, ჯიტას გრანტის ბოლო ეტაპის ერთ-ერთი გამარჯვებულია და მანქანა დანადგარების ვაჭრობისა თუ გაქირავების პლატფორმას წარმოადგენს, რომელიც საქართველოში აქამდე არ არსებობდა. როგორ გაუმარტივებს B2B ბაზარს ტექნიკის დაქირავებას ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები მიერ შექმნილი ბიზნესი და როდის აპირებს ბიზონჯი უცხოურ ბაზრებზე გასვლას, თემაზე სასაუბროთ მისი დაფუძნებლები სალომე ხუდუშაური და ნატო ტორონჯაძე შემოგვერთებიან. დილა მშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მოდი მაყურებელს უთხრათ რომ თქვენ გაქვთ დაახლოებით 10 წლიანი გამოცდილება ამ ბაზარზე, როგორც ვიცი, მოგვიყევით მანამდე ბიზონჯიმდე როგორ ხდებოდა ტექნიკის დაქირავება, რა სირთულებთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული. დავამატებდი რომ ჩვენი პლატფორმა არის ყიდვა-გაყიდვის გაქირავების და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის დაფინანსების, რომ ასე ვთქვათ, ესე შეიკრას ეს სამკუთხედი, რომელიც მნიშვნელოვანი არის ამ ბიზნესში. როგორც ახსენეთ, 10 წელი სალიზინგო კომპანიაში მუშაობდით მეც და სალომეც და პირდაპირ შეხება გქონდა ამ ადამიანებთან, რომლებიც ეკონომიკურ დოულადს ქმნიან. ასე ვთქვათ, მათი მიზნობრიობა არის ყოველთვის დანადგარების და ასე ვთქვათ, მანქანა დანადგარების და ტექნიკის შესყიდვა და შესაბამისად რაღაც ახლის შექმნა. ამ ხალხისთვის ხელშეწყობა არის მნიშვნელოვანი პუნქტი, როგორც ჩვენი GDP-ის ზრდისთვის, ისე სახელმწიფოსთვის. და ეს ყველაფერი შედგება და სამი მოთამაშესგან, ასე ვთქვათ, ეს არის წარმოებელი და მომწოდებელი, მანქანა დანადგარის ტექნიკის, ასე ვთქვათ, დამფინანსებელი ორგანო და თვითონ ბიზნესი, რომელიც ამ ყველაფრით მე აწარმოებს, ხო? ეს სამკუთხედი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მდგრადი სამკუთხედი, რომელმაც უნდა შექმნას, ასე ვთქვათ, ეს დოულადი. და ზუსტად აი ამის დაკავშირება გვინდოდა ჩვენ ციფრულ სივრცეში. როგორ გაუადვილებს ეს მნიშვნელოვანი ის არის, რომ აქ იქნება გამარტივებული, ასე ვთქვათ, ერთ სივრცეში მოყვანილი ინფორმაცია, სადაც უკვე როდესაც ბიზნესი შევა, იქ დაათვალიერებს მოძებნის მისთვის სასურველ
ტექნიკას, მანქანად ანადგარს, სპეციფიკაციების მიხედვით ჩვენ ამაზე განსაკუთრებულად დიდი შრომა გავწიეთ, რომ მახასიათებლები კონკრეტულ დანადგარზე მიმული, ასე ვთქვათ, სპეციფიკაციები ყოფილიყო ზუსტად გაწერილი. ამის მიხედვით იპოვის მისთვის ფასთან მიმართებაშიც ასევე საჭირო მანქანა დანადგარს. შეუძლია ნახოს კალენდარზე ის თუ გაქირავებისთვის უნდა რამდენად დაკავებულია, რომელ რეგიონში, ანუ რუკაზეც აქვს, ასე ვთქვათ, მითითებული ეს ინფორმაცია. იქვე იქირაოს, ხო? იქვე იქირაოს, პლატფორმას აქვს, ხო, იქვე შეიწყიდოს იქირაოს, პლატფორმას ამ ეტაპზე ვერსია 1.0-ს აქვს საშუალება, რომ ასე ვთქვათ, გაქირავება, ყიდვა-გაყიდვა აწარმოოს პლატფორმის შიგნით და ჩვენ გრანტსაც და ასე ვთქვათ, ინვესტიციასაც მიმართავთ ვერსია 2.0-ის შესაქმნელად, სადაც გემა დაფინანსების საშუალება. აი, აქამდე რა დისკომფორტთან იყო დაკავშირებული თქვენ, აი ახსენეთ გარკვეული სპეციფიკა, ფასის მიხედვით, ფოტოებსაც ნახავს, შეიძლება ვიდეოც განთავსდეს. აქამდე როგორ ხდებოდა, ეს არის ძალიან საინტერესო, ესე პირდაპირ ურეკავდნენ ადამიანებს და იგებდნენ კონდათ თუ არ თუ აი როგორ. ესე იგი ზუსტი კითხვა არის, იმიტომ რომ ერთ-ერთი გამოწვევა რაც ჩვენ დავინახეთ ის სირთულე არის, რასაც მცირე და საშუალო და პრინციპში მსხვილი ნებისმიერი ტიპის ბიზნესი აწყდება თავისი ბიზნესის გასაზრდელად, გადასაიარაღებლად, ნებისმიერი საჭიროების მიზნით, როდესაც უნდა მანქანა დანადგარი, რა პროცესის გავლა ჭირდება იმისთვის, რომ ეს განახორციელოს. ეს არის დაკავშირებული უპირველეს ყოვლისა აუცილებლად კონტაქტების ყოლასთან, რომ ყველა პროცესი მოხდეს დაალაგებულად. სწრაფად და იმ დროში მაინც რაც მოდინი აქვს ზარების განხორციელებით, მეილებით, მოლაპარაკებებით და მოკლედ ბევრი ბიუროკრატიული და შეიძლება ითქვას არასაჭირო ეტაპის გავლით. რაც აკარგვინებს მათ დროს, ენერგიას, ადამიანურ რესურსს. და სწორედ ეს მომენტი დავიჭირეთ ჩვენ ამ ბაზარზე ჩვენს ბაზრის მოთამაშეებთან დიდი ხნის ურთიერთობის ქონის შედეგად, რომ ძალიან ბევრი დროს ხარჯავენ და ჩვენ უნდა შევიდოთ ზუსტად ამ ეტაპზე. მით უმეტეს 21 საუკუნეში, რომელიც არის ციფრული ერა. მომხმარებლების გარეშე ეს ვებგვერდი ფაქტობრივად აზრს კარგავს, ანუ თავარია რომ ადამიანები ჩაერთონ, ხო? აი რა იმედები გაქვთ, რა სტრატეგია გაქვთ იმისათვის, რომ საკმაოდ ისეთი ტრადიციული და რთულად, ასე ვთქვათ, რთულად რომ ეგუება ისეთ ბიზნესი, ინოვაციებს ჩართოთ ბოლომდე ბიზონჯიში და ისინი გახდნენ ერთგული მომხმარებლები და ამ თქვენი ვებგვერდის გარეშე აღარ იქნება არც ერთი. აი ეს მნიშვნელოვანი არის, რომ ეს იყოს ისეთი საშუალება, რომ ის გარეშე აღარ შეეძლოთ სიცოცხლე. იმედი გვაქვს ის, რომ ან ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ გრანტისთვისაც რომ ემზადებოდით და ზოგადად ბიზნესს რო აკეთებდით, მნიშვნელოვანია და ყველას ვურჩევთ და ჩვენც ესე გვირჩიეს, რომ ყოველთვის ელაპარაკოთ იმ კლიენტებს, ვინც თქვენი იდეა, რომელიც დაგებადეთ, შეიძლება ის ძალიან კარგია და ამის განვითარება, ასე ვთქვათ, მარტო ოთახში არ არის მიზანშეწონილი. ანუ საჭირო არის ყველა ეტაპზე, რომ ამ ადამიანებთან გქონდეთ კავშირი. ჩვენ ზუსტად ეს გავაკეთეთ, ყველა ეტაპზე, როდესაც ვავითარებდით ამ პროდუქტს, გქონდა კლიენტებთან ურთიერთობა, რომ აი აბა ესეთი რომ იყოს, მოგეწონებათ ესეთი და ფაქტიურად, ასე ვთქვათ, მათი უკავშირიდან გამომდინარე შეიქმნა ესეთი პლატფორმა. რა თქმა უნდა, ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ ყავს ის ადამიანები, ვისაც მივალთ და ასე ვთქვათ, შევთავაზებთ და შესაბამისად ისინი დაინტერესდებიან. და თავარია რომ ისეთი პროდუქტი იყოს, რითაც მართლა ისარგებლებენ და თუ ეს სარგებელი იქნება, ჩემი აზრით პრობლემა არ არის, მაგრამ აუცილებელია რომ თქვათ, რომ ეს ბიზნესი მართლაც არის ტრადიციული და იქნება ეს გამოწვევა, რომ ციფრულ ერაში, ანუ ციფრულ სივრცეში ამზადება პრობლემა იქნება. ზოგადად არსებობს სამწუხაროდ საქართველოში და ხშირად ყოფილა, როდესაც ინოვაციური პროდუქტი გამოუყენებიათ, მოწონებიათ, მაგრამ მაინც დაბრუნდებიან ზოგადად. ამისთვის ჩვენი გუნდი, ასე ვთქვათ, მზად ვართ, რომ ყველა ეტაპზე სანამ ეს ტრანზიცია თუ ასე ვთქვათ, გადასვლა მოხდება, ჩვენ თვითონ ვიყოთ ჩართულები, რომ ანუ ასე ვთქვათ, აღვწეროთ თვითონ მათი პარკი, სპეციფიკაციების აღწერაში დავახმაროთ, ფოტოების გადაღებაში დავეხმაროთ, ჩვენ ვუმართოთ, ასე ვთქვათ, გვერდიან ჩვენ სერიოზულ ასე ვთქვათ, ასისტენტს გავუწევთ მათ, რომ ეს პლატფორმა გამოიყენონ და აი, მოდი ნაბიჯ რომ ვუთხრათ მაყურებელს, როგორ მოხდება დაქირავება? აი, მარტივად რამდენიმე კი ბატონო და ზუსტად წინა კითხვასთან კავშირში მოდის ის კითხვაც მომხმარებელს, რომელიც დაინტერესებულია რომ მოიძიოს თავისთვის სასურველი მანქანა-დანადგარი ტექნიკა, სამედიცინო აპარატურა თუ რაც არ უნდა იყოს. ხო, აი სამედიცინო აპარატურაც მნიშვნელოვანია, არ მხოლოდ მძიმე ტექნიკა, არამედ სამედიცინო აპარატურის პირველ ეტაპზე და პრინციპში მსხვილი სექტორები, რომელსაც ჩვენ ვუმისნებთ, არის სატრანსპორტო, სამშენებლო, სამედიცინო, სოფლის მეურნეობა, იქნება განთავსებული მსუბუქი ავტომობილებიც და პროცესს რაც შეეხება
მომხმარებელი, რომელიც დაინტერესებულია ნებისმიერი ამ ტიპის აქტივის შესყიდვით, თუ უბრალოდ მოძიებით, თუ გაქირავებით ან ფასების რაღაც კვლევის ჩატარებით, შეძლებს რომ საიტზე შემოვიდეს, რეგისტრაცია გაიაროს უმარტივესად, თუმცა ძიებისთვის ეს არც არის საჭირო და ეს ტრანზაქციები ყიდვა-გაყიდვის გაქირავების განახორციელოს უფასოდ, რაც დამატებითი мотивация არის საკომისიოს გარეშე. საქართველოში არსებული იუზერებისთვის, რომ ანუ ვებგვერდით ისარგებლონ და არ იფიქრონ რაღაც დამატებით რაღაც ხარული არის ჩადებული თუ არა. თავისუფალია სრულად საკომისიოებისგან ეს ძირითადი მარკეტპლეისის და პლატფორმაზე შეგიძლიათ ბოლომდე მიხვიდეთ, აი როგორც თქვით, ანუ ინვოისი არის, ხელშეკრულება არის, თვითონვე შემოგთავაზებთ როგორ გინდათ, ანუ როგორი ფორმით გინდათ თუ ეურთიერთობთ, ასე ვთქვათ, იურიდიულ იმასაც გაგიწევთ. ანუ ვებგვერდიდან გასვლა აღარ დაგჭირდება. არ უნდა დაგჭირეთ, ანუ თუმცა აქ არის მომენტი, რომ ვიზიტის მომენტები მნიშვნელოვანია ამ ბიზნესში, იმიტომ რომ აქ არ არის რაღაც ტანსაცმლის ყიდვაც არ არის, ეს არის ტექნიკის ყიდვა, რომელიც სჭირდება კონტრაქტისთვის. ამიტომ ეს დაუთვალიერე არ არის დაბალი ფასები. არა, ნამდვილად არ არის დაბალი ფასი. ამიტომ იქ რომ შედიხარ და ასე ვთქვათ, თვითონ მომწოდებელთან გაქვს ურთიერთობა, შენ ჯაგილია დაგეგმო ვიზიტი, მიხვიდე. ანუ ჩვენ ამას არ ვზღუდავთ, რადგან ჩვენი ბიზნეს მოდელი ამაზე არ არის დაფუძნებული, რომ ჩვენ თქვენი ტრანზაქციები ვაკონტროლოთ. ამიტომ თავისუფლად შეიძლება ოპერირება და სრული ციკლის ასე ვთქვათ ჩატევა. ანუ უკავშირდებით თვითონ მომწოდებელს, თან ხვდებით დროზე, უთანხმდებით რა თარიღით გინდა თქვენ ქირაობაზე მითხარით ვთქვათ ქირაობა, დებთ ამ ინვოისის საფუძველზე, ხელშეკრულების საფუძველზე და უკვე თქვენ თვითონ მე როგორც ვიცი, ძირითადი ნაწილი ვებგვერდის დასრულებულია, უთხრათ მაყურებელს, როდისთვის შეიძლება უკვე თქვენი მომსახურების სარგებლობა და აი მეორე ეტაპზე დაფინანსების ნაწილზე უფრო რომ ჩავშალოთ დეტალურად რას გულისხმობს ეს ნაწილი. კი ბატონო, პირველი ჩვენი საბაზისო ვერსია, სადაც ყველა ჩამოთვლილი ფუნქციის შესრულება უკვე შესაძლებელი არის, ანუ ყიდვა-გაყიდვა გაქირავება, ანუ რაც საბაზისო ფუნქცია არის საიტის, ხელმისაწვდომი იქნება 2 თვის პარკლებში უკვე, ანუ 2019 წელს ეს 2 თვის შემდეგ უკვე გაიშვება და ამავდროულად 2020 წლის პირველ კვარტალში უკვე ვფიქრობთ, რომ საიტი იქნება განახლებული და დამატებული იქნება რამდენიმე ფუნქცია, მათ შორის მთავარი დაფინანსების ფუნქცია. აი ეს დაფინანსება უფრო რა ახსნათ რას გულისხმობს? ეგ არის აი ის სამკუთხედი მნიშვნელოვანია რა ხო ერთია რომ მომწოდებელს და ასე ვთქვათ ბიზნესს აკავშირებ და მეორე არის რომ თუ ესე როგორც ნახეთ ძვირადღირებული ტექნიკა არის იქ და სამედიცინო დანადგარები და ასე შემდეგ მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს იარაღი ასე ვთქვათ tool დაფინანსების საშუალება რითაც შენ ამ ტრანზაქციას დააფინანსებ ესეთი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი იარაღი როგორც ანუ ჩვენთან ცნობილია საბანკო სესხები და ძირითადად მათი ასე ვთქვათ ცნობადობა გაცილებით მაღალია ჩვენ ასევე ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარე გვინდა რომ ლიზინგიც წამოვწიოთ რომელიც ერთ-ერთი ყველაზე კარგი დაფინანსების საშუალება არის ხო და ასე ვთქვათ ის სალიზინგოები რომლებიც არიან ბაზარზე დიდი ხანი იღწვიან იმისთვის რომ სალიზინგო პროდუქტი წამოწიონ წინ ასე ვთქვათ მათაც უწყობთ ხელს იმისთვის რომ ან ერთად შევქმნათ ისეთი სისტემა სადაც სალიზინგო პროდუქტი იქნება წამოწეული და მანქანა დაანადგარებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო და იქ შეიძლება ცესხის აღება აი ამ ლიზინგისაც და ცესხისაც ჯიტას კრანზეც ვისაუბროთ რაში გამარჯვებულები ხართ გილოცავთ აქაც და რაში გამოიყენებთ როგორ დაგეხმარებათ ეს გრანტი იმისათვის რომ განვითარდეს ბიზონჯი და სრულყოფილი სახე მიიღოს პირველ რიგში ესე იგი საკმაოდ რთული იყო მინდა ვთქვა ყველა გაგებით ანუ ემოციურად ასე განაცხადების შევსება დაგეგმვა ასე ვთქვათ მომზადება პირველ რიგში ეს იყო ძალიან დიდი გამოცდილება იმიტომ რომ მენტორები იყვნენ უმაღლესი დონის ეს ერთი კვირა რომელსაც გვამზადებდნენ ძალიან დიდი ასე ვთქვათ უკავშირები მივიღეთ ბიზნეს მოდელზე საკმაოდ ესე სლად ჩავიდნენ და ან პირველად მე იმის და მიუხედავად რომ კორპორატიულ სამყაროში მიმუშავია პირველად აღმოჩნდი სტარტაპ სამყაროში რომელიც სრულიად განსხვავებულია სრულიად სხვა მიდგომები აქვს და ეს ძალიან დაგვეხმარა იმაში რომ უბრალოდ მიგვემართა ჩვენი ბიზნესი იმ მიმართულებით რაც გაამართლებდა ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა ამ ასე ვთქვათ წამოწყებას გადაუხადო დაგვეხმარება იმაში რომ ჯერ ერთი ეს არის კარგი мотивация ასე ვთქვათ ვალიდაცია საკუთარი იმის იმიტომ რომ იქ გარდა იმისა რომ მენტორები იყვნენ პლუს იყვნენ საკმაოდ ესეთი გამოცდილი ჟიურის წევრები ეს თანხა ჩვენ გვინდა მიმართოთ ვერსია 2.0-ის განვითარებისთვის და იქ სხვადასხვა 2020-ში ხო რომელიც 2020-ში იქნება კი რა თქმა უნდა დაგვეხმარება ძალიან კარგი ძალიან დიდი წარმატებები მინდა გისურვოთ და ისიც უნდა ვთქვა ძლევან რომ აუცილებლად ეს მნიშვნელოვანი იყო რომ ექსპორტის საექსპორტო ბაზრები დაენახა თვითონ ჯიტასაც და ჩვენს და ანუ ეს მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია ხო მოვკითხავთ აუცილებლად როგორ მარტო საქართველოში არ არის ეს პრობლემა არ დაგტოვებთ ყურადღების გარეშე ძალიან დიდი მადლობა ბიზონჯის დამფუძნებლები სალმე ღუდუშაური და ნატო ტორინჯაძე იყვნენ ჩვენთან სტუმრად მადლობა ლევან
მაშინ ასეთ საინტერესო სტარტაპების წარდგენისათვის არნაკლებ საინტერესო თემით უნდა გავაგრძელოთ კვლავ ლევანთან ერთად ჩვენი ეთერი. ალიბაბას აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობა ჯეკმამ რამდენიმე დღის წინ ოფიციალურად დატოვა და ის პენსიაზე გავიდა. რატომ მიიღო მან ეს გადაწყვეტილება, რას გააკეთებს მომავალში და რა ბედიელის ჩინური ონლაინ ვაჭრობის გიგანტს? ამ თემაზე უფრო მეტი უნდა მოვისმენთ ჩემგან, მით უმეტეს რომ სტარტაპების თემას ვაგრძელებთ და შესაძლოა უახლოეს მომავალში ამ მასშტაბებზეც გავიდეთ. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი სურვილი მაქვს. რატომაც არა. რასაც უნდა გასაკვირი იყოს ჯეკმას ბიოგრაფია საოცარია მისი წარუმატებლობების გამო. ალბათ ყველას გაქვთ ნანახი ინტერვიუ, სადაც დაახლოებით 30 კომპანიაზე საუბრობს, რომელმაც ის სამსახურში არ მიიღო. როგორც ადამიანები ეუბნებოდნენ, მისგან არც პოლიციელი, არც მიმტანი, არც მენეჯერი და KFC-ის თანამშრომელიც კი არ გამოვიდოდა. არდა ჯეკმა დღეს ჩინური ონლაინ ვაჭრობის უმსხვილეს იმპერიას ფლობს და პორტფოლიოს რომ გადახედოთ, აღმოაჩენთ, რომ ყველა მსხვილი ონლაინ ვაჭრობის პლატფორმა ჩინეთში სწორედ მისი დაფუძნებული და განვითარებულია. და ხომ არ გაგიახლებია ინფორმაცია ამ ბოლო დღების განმავლობაში, რას მიაღწია ამ წარუმატებლობის შემდეგ Forbes-ის მიხედვით მისი კაპიტალი რა მასშტაბზეა? 38 მილიარდი დოლარის პატრონი არის ბატონი ჯეკმა და მისი საფიქრალი არა მხოლოდ კომპანიის, არამედ მთელი მსოფლიოს პრობლემებიცაა. ის ხშირად გამოდის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმებზე სპიკერის რანგში, ესაუბრება სტუდენტებს, ცდილობს განსაზღვროს თუ როგორ იქნება 10, 20 ან 30 წელიწადში მომავალი და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება. ასეთია იმ ადამიანის ბედი, რომელსაც 100,000 ადამიანზე მეტი დასაქმებული და 10-მდენი კიდევ მომხმარებელი ჰყავს. წარმოვიდგენია დაახლოებით რამდენი ეყოლებოდა ალიბაბას დამფუძნებელს საქართველოსთან დაკავშირებით დაინტერესებული, განსაკუთრებით იმ არჩევანის წინაშე როცა დგება ადამიანი, რომ დასაქმებულთა ხმები არ ყოფნის ზოგ შემთხვევაში, მოკლედ ძალიან საინტერესო პროცესი არის ხოლმე ამ განსაკუთრებით პოლიტიკაში არ მიდის. თუმცა მისი ცხოვრება და არაორდინალური კარიერა ამით არ მოიწურა და ერთ დღესაც მან პენსიაზე გასვლა გადაწყვიტა, უარი თქვა იმ პასუხისმგებლობასა და მოვალეობაზე, რომელსაც ასეთი მასშტაბის კომპანიის ხელმძღვანელი ატარებს. გულწრფელად რომ თქვა, შორიდან ყველაფერი იდეალური ჩანს, მაგრამ წარმოიდგინეთ, რა რთულია ისეთი წნეხის ქვეშ ცხოვრება, როდესაც შენი ერთი სიტყვაც კი ჰაერში მილიარდებს ატრიალებს და ბიუჯეტზე ერთი გადაბრუნებული წინადადებაც კი 9 ციფრიან თანხას გაკარგვინებთ. რამდენად გაამართლებს პენსიაზე გასვლის მოლოდინები ჯეკმასთვის ამას წლების შემდეგ გავიგებთ, მანამდე კი ვნახოთ, როგორ აპირებს საკუთარ თანამშრომლებთან დამშვიდობებას 55 წლის მილიარდერი. You don't have to know a lot of things. You have to find the people who are smarter than you are. For so many years, I always try to find the people who are smarter than I am. And when you find so many smart people, my job is to making sure the smart people can work it together. ეს ახლა უკვე არა ალიბაბას აღმასრულებელი დირექტორის, არამედ ჩვეულებრივი ინგლისურის მასწავლებლის სიტყვებია. მას შემდეგ, რაც ჯეკმამ კომპანია ალიბაბა ოფიციალურად დატოვა, მისი თქმით ის რიგითი ადამიანი გახდება და ძველ საქმიანობას დიდი ენთუზიაზმით დაუბრუნდება. 10 სექტემბერს ჩინეთის უმდიდრესი ადამიანი 55 წლის გახდა. მისი თქმით, ქონებით ბილ გეიტს ვერასდროს აჯობებდა, თუმცა შეეძლო პენსიაზე მასზე ადრე გასულიყო და ეს შანსი ხელიდან არ გაუშვა. როგორც მილიარდერი ამბობს, ალიბაბამ მას წარმატებასთან ერთად ბევრი თავის ტკივილიც მოუტანა და სწორედ ამიტომ სურს ჩვეულებრივი ადამიანის სტატუსი მოირგოს და 10-15 წლით კვლავ ინგლისურის მასწავლებელი გახდეს. ბოლო პერიოდში განათლებასა და გარემოზე ვარ კონცენტრირებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ რაღაც სასარგებლო აკეთოს დედამიწისთვის. მე ბევრს ვლაპარაკობ და ხშირად ეს მოსაწყენია, თუმცა ამას მხოლოდ იმიტომ ვაკეთებ, რომ მოწოდებით მასწავლებელი ვარ. ერთადერთი რამ, რისი გაკეთება შემიძლია და გამომდის ადამიანებისთვის განათლების გაზიარებაა. ალიბაბასგან ამ წლების განმავლობაში უამრავი რამ ვისწავლე და ვგრძნობ ამ ცოდნის სხვისთვის გადაცემის პასუხისმგებლობას. არ აქვს მნიშვნელობა ადამიანები რაღაც საკითხებში დამეთანხმებიან თუ არა, მთავარია მე ჩემი მოვალეობა მოვიხადო და ეს ყველაფერი მათ გადავცე. რამდენიმე თვის წინ ალიბაბას აქციების ფასს სიახლის გამოცხადებიდან მხოლოდ ერთი კვირა ჰქონდა რყევები. თუმცა მას შემდეგ, რაც ბაზარი მიხვდა, რომ ჩინური იმპერია თავისუფლად შეძლებდა წარმატების მიღწევას დამფუძნებლის გარეშეც, ინდექსმა დაიბრუნა ძველი ფორმა და კვლავ აღმასვლა დაიწყო. საერთაშორისო მედიამ ჯეკმა სამთვისებას პოზიტიური შეფასება მისცა და რამდენიმე გამოცემა აღნიშნა კიდეც, რომ ეს ყველასთვის მაგალითი და ოქრო სტანდარტი უნდა გახდეს. მან მოახერხა ის, რაც სტივ ჯობსმა, ბილ გეიტსმა და ჯერი იანგმა ვერ შეძლეს. თავი გახადა არასაჭირო. განმარტა პეკინის უნივერსიტეტის პროფესორმა ჯეფრი ტოუსონმა, რომელსაც ჩინურ კომპანიაზე არაერთი წიგნი აქვს დაწერილი.
ფიქრობ ინგლისურის მასწავლებლად ბევრად მეტის გაკეთება შემიძლია ვიდრე ალიბაბას გენერალური დირექტორის პოზიციიდან. ამ მიზნისთვის ჩემს არაკომერციულ ორგანიზაციას 10 წელი ავამზადებ. ეს ისა არის იკეთებაც ძალიან დიდი ხანია მსურს და ამას აუცილებლად გავაკეთებ პენსიაზე გასვლის შემდეგ. როგორც ჩანს, ჯეკმასთვის 101,000 თანამშრომელთან გამომშვიდობება მარტივად არ ჩაივლის და ამისათვის კომპანია არც მეტი არც ნაკლები ფეხბურთის სტადიონს დაიქირავებს, რათა ჩინელი გენიოსის გაცილება პომპეზური და მასშტაბური იყოს. Forbes-ის მონაცემებს თუ გადავხედავთ, ნახავთ, რომ ჯეკმას ქონებას არც ერთი და არც მეორე არ აკლია. მისი მონაგარი $38 მილიარდ აღემატება. ალიბაბას ღირებულება ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე კი თითქმის 9 ტრილიონი, $455 მილიარდი. საინტერესოა, რამდენი ჩვენგანი იყო და უარს ამხელა ძალაუფლებაზე და აქტიურ კარიერას დაამთავრებდა სიტყვით, რომ $38 მილიარდ მისთვის ბედნიერება არ მოუტანია. ახალი სასწავლო წელი საჯარო სკოლებმა ახალი პედაგოგები დაიწყეს. 12,000 საპენსიო ასაკის პედაგოგიდან ფულადი ჯილდოს აღების სანაცვლოდ სკოლა 6,200-მა დატოვა. მათ ნაცვლად კი 2083 სკოლიდან 1683 სკოლაში დამატებითი საათები, არსებული პედაგოგების რესურსი და ახალი კადრების მიღებით განაწილდა. უფრო მეტ დეტალს თემაზე თათია ჩაფიჩაძე მოგუყვება, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება და მას მიცნობთ შალვა ტაბატაძე სამოქალაქო ინტეგრაციისა და ეროვნებათა შორისი ურთიერთობების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე, თუმცა იქამდე ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან ერთად მოდი გადავხედოთ, როგორ შეხვდა ამ სასწავლო წელს განათლების სისტემა. თათია, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. შეიძლება ითქვას, რომ ბოლო ათწლეულების განმავლობაში წელს პირველად სკოლებში ახალი პედაგოგების უპრეცედენტო რაოდენობა მიიღეს. უპრეცედენტოს კი ვიყენებ მხოლოდ იმის გამო, რომ ამ დრომდე სკოლებში ფაქტობრივად არ არსებობდა შანსი იმისა, რომ ახალი კადრი შესულიყო. უფრო მეტი ჩვენ სკოლებში მუშაობდა იმაზე ბევრად მეტი მასწავლებელი, ვიდრე ეს რეალურად იყო საჭირო. ეს ყველაფერი კი საათების მცირე რაოდენობის აღების სანაცვლოდ ხდებოდა. მოქმედი პედაგოგების 60% არასრულ განაკვეთზე იყო დასაქმებული. მას შემდეგ, რაც სამინისტრომ საპენსიო ასაკის მასწავლებლებისთვის ფულადი ჯილდო გამოაცხადა, სკოლა მათმა ნახევარმა დაახლოებით 6200-მდე პირმა უკვე დატოვა, თუმცა ამ კადრების სისტემიდან გასვლა თავისთავად არ ნიშნავს იმას, რომ ამდენივე ახალი კადრი იყო საჭირო. როგორც მასწავლებელთა სახლის ხელმძღვანელმა განგვიმარტა, გამოთავისუფლდა 94,000 საათი, საიდანაც 43,000 საათი არსებული რესურსის ხარჯზე შეივსა, ხოლო დანარჩენი, ანუ 51,000 საათი უკვე ახალმა პედაგოგებმა გადაინაწილეს. ჯამში ახალი პედაგოგები არსებული 2083 სკოლიდან 1600-ზე მეტ სკოლაში შევიდა. გამოცხადა ვაკანსია 4080 ადგილზე. 4080 ადგილზე მსურველთა რაოდენობა იყო ძალიან 21,000 გადააჭარბა. ამ ეტაპისთვის დაკომპლექტებული არის 90% ამ ვაკანსიების. ვაკანსიებისთვის გასაუბრებები გამოცხადა პირველ ორ ეტაპად. ეს იყო ქალაქის სკოლებში 1 და 2 სექტემბერი, შემდგომ იყო 4 სექტემბერი სოფლის სკოლებისათვის. ეხლა ვაკეთებთ 14-ში, ანუ ხვალ იქნება გასაუბრებები ქალაქის სკოლებში და 15-ში იქნება სოფლის სკოლებისათვის, სოფლის და დაბის სკოლებისათვის. ამის შემდგომ თუ სადმე ვაკანსიები დარჩება, ჩვენ მასწავლებლის სახლს აქვს რამოდენიმე პროგრამა, ეს არის მზად
პროგრამებია, გამოცდილი პროგრამებია, ასწავლეს საქართველოსთვის. ეს არის 1000 ლარიანი დანამატულობაც ვარდებს ადამიანებს, რომლებიც მიდიან მაღალმთიან, ძირითადად მაღალმთიან სოფლის სკოლებში და ასწავლიან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მუნიციპალიტეტის დონეზე იქნება და წვრილ საათები დაგვრჩა ახლა ჩვენ ძირითადად რეგიონებში და ეს წვრილ საათები ერთმა მასწავლებელმა რამოდენიმე სკოლაში რო ასწავლოს, უზრუნველყოთ მათი გადაადგილება და მათი მაღალი ანაზღაურება. მასწავლებელთა სახლში აცხადებენ, რომ მასწავლებელთა გასაუბრების პროცესი მაქსიმალურად გამჭვირვალედ მიმდინარეობდა იმ 1600 სკოლიდან, სადაც ახალი პედაგოგები შევიდნენ 1200-მდე სკოლაში მიმდინარე პროცესებს მათი წარმომადგენელიც ესწრებოდა. რაც შეეხება მათ მონიტორინგს, მერიკა შუკაკიძე ირწმუნება, რომ მასწავლებლებისთვის ტრეინინგების პროცესი მომავალშიც გაგრძელდება. მიუხედავად იმისა, რომ სკოლაში დასაქმების მსურველთა რაოდენობა საკმაოდ მაღალია, აღნიშნა, რომ რიგ საგნებში პედაგოგების საჭირო რაოდენობა უბრალოდ არ გვყავს. ასეთია ფიზიკის, ბიოლოგიის, ისტორიის, მუსიკის, ხელოვნებისა და სპორტის მასწავლებლები. სამინისტროში აცხადებენ, რომ ამ დეფიციტის ამოვსებისთვის სპეციალური პროგრამები ამოქმედება და საჭიროების მიხედვით გადანაწილდება. საპენსიო ასაკის პედაგოგების სისტემიდან გასვლის ხარჯზე 12 ვაკანსია გამოჩნდა და ახლით უკვე შეივსო 171 სკოლაშიც. სკოლის დირექტორი მიიჩნევს, რომ შეთავაზებული მოდელი მასწავლების გაძლიერებისკენ მიმართული წინგადადგმული ნაბიჯია. არ მქონდა მითითებული, რომ ადამიანის გამოცდილება იყო ერთ-ერთი აუცილებელი შემსრულებელი მომენტი. და მეგონეთ ახალგაზრდები, რომელსაც რასაკვირველი სტატუსი ჰქონდა და უფლება მოსვლის, ჩავატარეთ კონკურსის საკმარისად ესეთი გამწურავი, აბსოლუტურად ბევრი კითხვა დავუსვით ადამიანებს და ჩვენთვის სასიხარულოა ის, რომ ყველა მათგანი ვინც მივიღებს სკოლაში მოდის არა იმიტომ, რომ სამსახური იშოვოს, არამედ იმიტომ, რომ მასწავლებლობა უნდა. რაც შეეხება გამოცდებს, რომელიც ჩატარდა ზაფხულში, სამინისტროში აცხადებენ, რომ დაანონსებული ხელფასის ზრდის გამო ზაფხულში გამოცდაზე უპრეცედენტო რაოდენობის მასწავლებლები დარეგისტრირდნენ, ჯამში 30000 პირი, საიდანაც 10000 გარედან შემოსulis მსურველი იყო. ძალიან საინტერესოა ის შედეგები, რაც უკვე გამოცდებმა აჩვენა. თავში გეტყვით, რომ ბარიერი მოქმედ პედაგოგებსა და სისტემის გარეთ მყოფებს შორის განსხვავებულია. მოქმედები კომპეტენციის ნაწილობრივ დადასტურების შემთხვევაში აგროვებენ ქულას, გარედან შემოსულები კი მხოლოდ 60%-იანი ბარიერის დაძლევის შემთხვევაში. თუ შევადარებთ 60%-იანი ბარიერის გადალახვას გარედან შემოსული კადრებისა და მოქმედ მასწავლებლებს შორის, სიტუაცია განსხვავებულია. გარე პირებს შორის 30%-მა გადალახა ეს ბარიერი, ხოლო მოქმედი მასწავლებლების შემთხვევაში არ სცილდება 10%-ს. სკოლაში მომუშავე პედაგოგების 30%-მა საერთოდ ვერანაირი კრედიტი ვერ დააგროვა, ანუ სრულად ჩაიჭრა, ხოლო ნახევარმა 1/4 კრედიტი დააგროვა, რაც ნიშნავს, რომ მათ ტესტის 20-25% დაძლიეს. ჩვენ ვკითხეთ მინისტრის მოადგილეს ირინა აბულაძეს, თუ რას თავაზობს სისტემა ასეთ პედაგოგებს, აღმოჩნდა, რომ მათთან თუ კი ნებით არ გავლენ სისტემიდან 2019 წლის ბოლომდე, სკოლა დროებით ხელშეკრულებებს გააფორმებს. ეს გადაწყვეტილება კი სრულად დირექტორის გადასაწყვეტი იქნება. ანუ დირექტორი და სამეურვეო საბჭო განსაზღვრავს, რომელი პედაგოგი რამდენი ხნით დარჩება სკოლაში. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ცენტრალიზებულად არ განისაზღვრება სკოლიდან ვინ უნდა გავიდეს. ჩვენ საზღვრავთ სკოლაში ვინ შეიძლება შევიდეს და იმისათვის რომ მაქსიმალურად კომპეტენტური კადრი შევიდეს, თუმცა თუ მასწავლებელი იმ კონკრეტულ შედეგებს ვერ მიაღწევს და სკოლა გადაწყვეტს, რომ უნდა რომ ყავდეს ეს კონკრეტული მასწავლებელი, მასწავლებლები გადადიან დროებით კონტრაქტებზე, ასე ვთქვათ, ვადიანი კონტრაქტი უფორმდებათ და ეს ვადიანი კონტრაქტი გაუფორმდებათ სკოლასთან შეთანხმებით. გეტყვით, რომ ცნობილია ბიუჯეტიც, რომელიც ამ ეტაპისთვის საპენსიო ასაკის პედაგოგებისთვის არის საჭირო, საუბარია 50 მილიონ ლარზე, თანხების გაცემის პროცესი კი ოქტომბერში დაიწყება. ამასთან აღსანიშნავია, რომ ჯილდოს აღების საშუალება პედაგოგებს 2019 წლის ბოლომდე მიეცემათ, მათ შორის იმ პედაგოგებსაც, რომლებიც გამოცდებზე გავლენ, მაგრამ საჭირო კრედიტებს ვერ მოაგროვებენ. მეორე ფაზისთვის თანხების გაცემა უკვე იანვარშია დაგეგმილი. ბატონ შალვა ტაბატაძეს მასპინძლობთ, რომელიც ჩვენთან იმყოფება დილიდან. მადლობა ბატონო შალვა სტუმრობისთვის. მნიშვნელოვანი ცვლილებები დაიწყო განათლების სამინისტრომ ბოლო 1 წელია სხვადასხვა მიმართულებით და მათ შორის ერთ-ერთი საკვანძო საკითხი უკავშირდება პედაგოგების შეშვებას სკოლაში. მოდით ახალი პედაგოგების მიღებით დავიწყოთ. როგორ აფასებთ, რა ინფორმაციას ფლობთ? მე ვკითხე მასწავლებელთა სახლის ხელმძღვანელსაც, როგორ მიდიოდა გასაუბრების პროცესი, რამე თუ მედიაშიც ვრცელდებოდა სოციალურ მედიაში სხვადასხვა ინფორმაციები, ვთქვათ, მიკერძოებულობის შემთხვევებთან დაკავშირებით. თქვენ როგორ აფასებთ იმ პროცესს, რამდენად გამჭვირვალედ წარიმართა და რამდენი ახალი პედაგოგი მივიღეთ, რა შეცვლის ეს ყველაფერი ჯამში? კი ბატონო, დიდი მადლობა
მნიშვნელოვანი მოწვევისთვის მინდა ყველას მიულოცოთ დღევანდელი დღე მასწავლებლებს, მშობლებს, მოსწავლეებს საყოველთაო სიხარული დახტაცება და მინდა მიულოცოთ და ის მოლოდინები რაც აქვთ ამ სასწავლო წესგან მინდა რომ გამართლებოდა. რაც შეეხება საკითხს დაუყოფო ნაწილად პირველი რა პოზიტიური ჰქონდა მთელ ამ პროცესს მინდა ვთქვა რომ პირველად ბოლო წლების განმავლობაში იმ ჩეხის პირობებში, როდესაც სისტემაში არსებობდნენ მასწავლებლები, რომლებიც სისტემიდან არ გადიოდნენ და ახალბედა მასწავლებლებს არ ქონდათ შესაძლებლობა შესულიყვნენ სისტემაში, მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთ შემთხვევაში მათ კვალიფიკაცია დადასტურებული ჰქონდათ და სურვილიც ჰქონდათ, ეს იყო პირველი პრეცედენტი, როდესაც გარკვეული მექანიზმი შეიქმნა ერთჯერადი ამ ეტაპზე, თუმცა ვფიქრობ, რომ ხანგრძლივიც იქნება, როდესაც შესაძლებლობა გააჩნდა სისტემიდან გასულიყვნენ ღირსეულად მასწავლებლები და სისტემაში შესულიყო ახალბედა მასწავლებლები. შესაბამისად, ეს არის პოზიტიური ტენდენცია თავისთავად, თუმცა მე ახლა აქცენტს გავაკეთებ უფრო მეტად ზოგადად მიზანზე. ჩვენ რა გვაქვს მიზანი და ხშირ შემთხვევაში ძალისხმევის არასწორად მიმართვაზე, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში აქცენტებს ვაკეთებთ რაღაც სიმპტომებზე, რაღაც პროცესებზე, თუმცა რეალურად რა შედეგის მიღწევაც გვინდა იმ შედეგებზე არ ხდება აქცენტის გაკეთება. რაც გულისხმობ აქ ზოგადად არც მასწავლებლის საპენსიო ასაკის თუ ჩვეულებრივი ასაკის მასწავლებლის სისტემიდან გაშვება და არც მაინც და მაინც ახალბედა მასწავლებლების შემოსვლა არ არის თავისთავად მიზანი. ანუ მიზანი ჩვენთვის არის რომ გავაუმჯობესოთ სწავლების ხარისხი. ანუ სკოლებში მოსწავლეებმა მიიღონ უფრო ხარისხიანი განათლება. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა პრობლემები გვაქვს ამ კომპონენტთან დაკავშირებით, მათ შორის მასწავლებელთა კვალიფიკაციის თვალსაზრისით. ანუ იგივე 10000 რო გასულიყო, 12000 და 12 ახალბედა შემოსულიყო, ეს პრობლემას გადაწყვეტ და ამიტომ აქ ვფიქრობ, რომ უფრო კომპლექსური მიდგომები უნდა იყოს, რასაც სამწუხაროდ ვერ ვხედავ და ხშირ შემთხვევაში რეაგირება ხდება მიმდინარე რაღაც პატარა პრობლემებზე, რომლის გადაწყვეტაც არის შესაძლებელი კონკრეტულ მომენტში მნიშვნელოვანი, თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში ის მიზანი მიღწეული არ იქნება. ანუ 2005 წლიდან რო ავიღოთ ჩვენ 14 წელია მუდმივ რეფორმებში ვარ და შეიძლება ვთქვათ, რომ გავიჭედეთ ამ რეფორმებში. რეალურად მთელი ძალისხმევა განათლების სამინისტროში მომუშავე ადამიანების, დირექტორების, მასწავლებლების მიმართულია რაღაცეების კეთებაზე, თუმცა შედეგობრივი თვალსაზრისით ჩვენ შედეგი არ გვაქვს. ანუ ენერგიას, ადამიანურ რესურსს, ფინანსებს ხარჯავთ ისეთ რამეში, რასაც შედეგი არ მოსდევს. ეს არის იმის მიზეზი, რომ რეალურად არ ვარკვევთ, სად გვაქვს პრობლემები და რა უნდა გადავჭრათ. იგივე მასწავლებელთან და ვიცით, რომ პრობლემები მასწავლებელთა კვალიფიკაციაში ამას სხვადასხვა გამოცდები ადასტურებდა, როცა 80 კი ბატონო, ეს კვალიფიკაცია როგორ უნდა შევცვალოთ. ანუ აქ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხია. სისტემაში ყავს 65000 მასწავლებელი და ყოველთვის ვამბობ 3.700.000 მოსახლეობაში 65000 კვალიფიციური მასწავლებლის მოძებნა არის რთული. იმიტომ მასწავლებლის პროფესია ეს არ არის მარტივი პროფესია, ეს არის ერთ-ერთი ურთულესი და ერთ-ერთი მაღალკვალიფიციური პროფესია. ამიტომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ სისტემაზე, სადაც გვეყოლება შედარებით ნაკლები მასწავლებლები, მაგრამ აქცენტი გაკეთდება მათ კვალიფიკაციაზე. მეორე პრობლემა, რომელიც ყველამ ვიცით, რომ ეს პრობლემა არსებობდა, ვინ შემოდიოდა სისტემაში მასწავლებელთა სტატუსის თვალსაზრისით. ძირითადად ეს იყვნენ ადამიანები, რომლებსაც იგივე უმაღლეს სასწავლებლებში მარტივი გზა ჰქონდათ მასწავლებელთა განათლების პროფესიაში. ანუ ისინი დიდ კონკურენციას არ გადიოდნენ და კვალიფიკაციის თვალსაზრისით იყვნენ ერთ-ერთი დაბალ კონკურენტუნარიანი ადამიანები. რა არ გულისხმობ ყველას, მაგრამ დიდი ნაწილი, ანუ აქ ლაპარაკია რომ ჩვენ წინა წლებში, მათ შორის საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული ვერ შეგძლეთ სისტემაში ყველაზე ნიჭიერი კადრები მოგვეზრდა. ამიტომ ეს უნდა შეიცვალოს, ანუ ეს ვიცით, ეს უნდა შევცვალოთ. მეორე პრობლემა, კარგი, მოვიზიდეთ, ვინც მოვიზიდეთ, ის მოვიზიდეთ. უმაღლეს სასწავლებლებში რა ხდება? ანუ რამდენად დახვეწილია ჩვენი პროგრამები, რამდენად ყავს მასწავლებელთა განათლების პროგრამაზე ყველაზე კვალიფიციური პროფესორ მასწავლებლები, რომლებსაც შეუძლიათ იმ კადრები და რა კადრებსაც მივიღებთ, კარგი იქნება უკეთესი, საშუალო არაუშავს, რა კადრიც არის იმ კადრიდან მიიღოს მაქსიმალური შედეგი. ამისათვის გვჭირდება ჩვენ სერიოზული პროფესორ მასწავლებლები და სერიოზული პროგრამები უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში.
ამის სანაცვლოდ რომ რეალურად გვეზრუნა რეფორმებზე უმაღლეს სასწავლებლებში და მათ შორის მასწავლებელთა განათლების პროგრამაზე ერთადერთი რაც გაკეთდა შემოვიდა 300 კრედიტიანი მასწავლებელთა განათლების სამაგისტრო ინტეგრირებული პროგრამა რომელიც არსობრივად ახალი არ არის და იქ არსებული პროფესორ მასწავლებლების დიდი უმრავლესობა ბოდიშს მოგვითხოვ მაგრამ თვითონ სკოლაში შესვლის თვალსაზრისით რომ შეუშვათ დიდ შედეგებს ვერ მიაღწევენ იმიტომ რომ ვერ ფლობენ თანამედროვე კვლევის მეთოდებს სამეცნიერო განვითარების თვალსაზრისით სფერო ჩამორჩენილია მასწავლებლები არიან რომელიც ვერ ეცნობიან თანამედროვე მიღწევებს განათლების სფეროში პროფესორ მასწავლებლები როგორ შეიძლება მათ ასწავლონ 21 საუკუნის მასწავლებელს რომელმაც 21 საუკუნის ადამიანი უნდა აღზარდოს და მესამე კომპონენტი რომელიც ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია ანუ რაც არ უნდა ჭკვიანი კადრები მივიღოთ კარგად გავგზავნოთ უმაღლეს სასწავლებლებში მასწავლებლის პროფესია არის პრაქტიკაზე დაფუძნებული ანუ თავარი შენაძენი გამოცდილებით სწავლობს მასწავლებელი და პრაქტიკის საფუძველზე. შესაბამისად, ყველაზე მნიშვნელოვანი არის უკვე სკოლაში შესულ მასწავლებელს კონდეს გარემო, რომელიც ორიენტირებული იქნება ყოველდღიურ რეჟიმში მის პროფესიულ განვითარებას. ანუ სკოლაში შეიძინოს მას შესაბამისი პრაქტიკა და შეძლოს პროფესიული განვითარება. როგორ შეიძლება გაკეთდეს ეს? ერთადერთი სასწავლო პროცესის ძლიერი ხელმძღვანელით და სასკოლო დონეზე არსებული პროფესიული განვითარების პროგრამებით. მთელი სისტემა, რომელსაც მასწავლებელთა პროფესიული განვითარება ქვია თავისი ტრეინინგებით, ეს არის ძალიან მცირედი ეფექტის მომცემი იმასთან შედარებით, რაც არის სასკოლო დონეზე პროფესიული განვითარების. მე მესმის აბსოლუტურად, რომ დღევანდელ დღეს მაგალითად სკოლები, სკოლის ხელმძღვანელები არსებული სიტუაცია არ იძლევა ამის შესაძლებლობას, თუმცა ფუნდამენტური იქნებოდა რეფორმა, რომელიც იტყოდა, რომ აი ვაკეთებ ამ რეფორმას, რომ რამდენი წლის შემდგომ ამ შედეგს მივაღწევ, ანუ სასკოლო დონეზე გადავიტანო ამ რეალობაში ამოცემულობით, რასაც აკეთებს სამინისტრო, ახალი კადრების შეშვებით, პარალელურად რკანს სხვადასხვა ტიპის ტრეინინგების ჩატარებით, დროებითი ხელშეკრულების გაფორმება, ეს რამდენად იძლევა იმის საშუალებას, რომ რამდენიმე წელიწადში გაუმჯობესდება რეალურად სიტუაცია და უკეთესობა იქნება, ვიდრე დღეს არის. თქვენ, აი მე ვახსენე, რომ დირექტორზე იქნება დიდწილად დამოკიდებული კონკრეტულ პედაგოგებთან გაგრძელდება თუ არა ხელშეკრულება მათ პირად დამოკიდებულებაზე. ეს რამდენად აჩენს იმის რისკებს, რომ ბევრი ძველი პედაგოგი დარჩება ისევ, არ ვიცი, ეს მოხდება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სკოლას არ აყავს კადრი, რომელსაც აქვს ის სტატუსი, რომელიც სამინისტრომ დააწესა. ანუ გამოსდა ჩაბარებული 60 კრედიტიანი პროგრამა და ასე შემდგომ. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეუძლია სკოლის, ანუ როდესაც ალტერნატივა არ აქვს სკოლის დირექტორს, მას შეუძლია პრაქტიკოს მასწავლებელს გაუგზავნოს კონტრაქტი, რომელმაც სტატუსი ვერ დაადასტურა. მთლიანობაში მე იმის თქმა მინდა, რომ ასე იქნება თუ ისე იქნება, მთლიანობაში ჩვენ იგივე მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი და სამინისტრო დღეს არის წვედ ჩავარდნილი იმ სისტემის, რომელიც რამდენიმე წლის წინ თვითონვე შექმნა. ეს არის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემა, რომელიც არსობრივად არ ცვლის მასწავლებელთა კომპეტენციას რეალურად არ ზრდის და სასწავლო პრაქტიკა სკოლაში არცვლის, ანუ უკეთესობისკენ არცვლის და მიუხედავად ამისა მთელი სისტემა ამაზე არის ორიენტირებული. ვიღაცა გამოცდას ჩააბარებს, ვიღაცა გარე დაკვირვებას გაივლის, ვიღაცა პრაქტიკის კვლევას ჩაატარებს, რომელსაც აქვს მთლიანად ფორმალიზებული ხასიათი, ან ფორმალურად კეთდება ეს და შემხებლობა არ აქვს. კიდევ ერთხელ რამდენჯერ შევეცადეთ სკოლაში ექსპერიმენტების ჩატარება, ჩვენ ეს ვერ შევძელით იმ ბიუროკრატიული მექანიზმების გამო, რომელსაც სკოლას და სკოლის ხელმძღვანელობას აკისრია. ამიტომ მთელი ეს პროცედურა ორიენტირებულია ფორმალურად სამინისტრომ მასწავლებლები გადაიყვანოს საფეხურიდან საფეხურზე, შემოიყვანოს სისტემაში ვიღაც მასწავლებლებს დროებითი კონტრაქტი ან მუდმივი კონტრაქტი კონდეს და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, თუმცა არც ერთი ეს ნაბიჯი არ იძლევა იმას, რომ მაგალითად უფროსი მასწავლებელი რომ გახდება წამყვანი მასწავლებელი, ჩვენ დადასტურებულად ვიცოდეთ, რომ ის ატარებს უკეთეს გაკვეთილს და მოსწავლე იღებს უკეთეს განათლებას. ამის რეალიზების მექანიზმი სამწუხაროდ არ არსებობს და არც პერსპექტივას ვერ ვხედავ სამინისტროს მხრიდან, რომ აქეთკენ მიდიოდეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ შალვა სტუმრობისთვის, როგორც ყოველთვის დრო არც ამ ეტაპზე არ არის საკმარისი, თუმცა დარწმუნებული ვარ კიდევ ძალიან ბევრჯერ მივუბრუნდებით განათლების საკითხებს. შალვა ტაბატაძე სამოქალაქო ინტეგრაციისა და ეროვნებათშორისი ურთიერთობების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე გსტუმრობდა. მადლობა თათია. შემდეგ ერთებით ბილოცვაში წარმატებულ სასკოლო სეზონს და არა მხოლოდ სასკოლო საკანონმდებლო სეზონს უსურვებ ყველას, ვინც უნივერსიტეტსა თუ სკოლაში საკუთარ ახალ ეტაპს გადის. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ ამით საქმიანი დილას ვასრულებთ. ხვალდილის რვაზე შეხვდებით ერთმანეთს. წინ ველოდებათ საქმის კურსი ეთერებთ, რადგან უნდა მუდმივად განახლებადი სიახლეები BM-ს ერთ-ერთი ჯიზებეთ ნიერთყავთ.